საქმიანი დილას ვიწყებთ და პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად დღეს 23 მაისია. ფინანსთა მინისტრის მოადგილე მიიჩნევს, რომ ლარის კურსის გაუფასურების ფუნდამენტური მაკროეკონომიკური საფუძველი არ არსებობს. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ თურქეთის ფაქტორის იგნორირება არ შეიძლება და მისივე თქმით, ლართან დაკავშირებული საკითხის განხილვისას ორი ჭრილი არსებობს. არის თუ არა კონკრეტული ფაქტორი, რომელიც ლარზე მოქმედებს და თუ არის რას აკეთებს ამ დროს მთავრობა. საქართველოს პრემიერ-მინისტრ მამუკა ბახტაძის მიერ ხელმოწერილი დადგენილების მიხედვით ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობისათვის სახელმწიფო წითელ ნუსხაში დაცული ხეების მოჭრის უფლებას იძლევა. ქვეყანაში ინოვაციური პროექტების დაფინანსებისათვის თანადაფინანსების ახალი პროგრამა იწყება. საუბარია თანადაფინანსების ახალ 650.000 ლარიანი გრანტების პროგრამაზე, რომლის გახსნის ღონისძიებაც გუშინ საღამოს ტექნოპარკში შედგა. საზოგადოებრივმა უწყებლის შენობა სავარაუდოდ მალე გაიყიდება. შენობის გაყიდვასთან დაკავშირებულ პროცესებში კი ეკონომიკის სამინისტროა ჩართული. კომუნიკაციების კომისიის ინფორმაციით 2019 წლის პირველ კვარტალში ფიქსირებული ინტერნეტ მომსახურების პენეტრაცია 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 7%-ით 74%-მდე გაიზარდა. ძველი თბილისის ნაწილში სამშენებლო რეგულაციები ამოქმედება. დედაქალაქის ისტორიული ნაწილის დამცავი ზონების რეგლამენტის პროგრამის პრეზენტაცია თბილისის მერმა უკვე დაანონსა. ჭავჭავაძის გამზირზე ნაგვის ურნების მიწისქვეშ განთავსების შემდეგ თბილსერვის ჯგუფს სპეციალური ტექნიკის შეძენა მოუწევს. ეს კი იმ შემდეგ მოხდება, რაც გამზირის რეაბილიტაციის პროცესში, როგორც კახაკალაძემ თქვა, ნაგვის ურნები მიწისქვეშ ჩავა. ხალაჭარის მთავრობის ბიზნესთან რეგიონში მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტების და სიახლეების შესახებ პრეზენტაციაა დაგეგმილი. სურსათის ეროვნული სააგენტო სეზონურობის გათვალისწინებით ნაყინის კონტროლს ააქტიურებს და უკვე ჩატარებული შემოწმების მიხედვით თბილისსა და რეგიონებში ლაბორატორიულად გამოკვლეულია სხვადასხვა დასახელების ნაყინის 15 ნიმუში, რომელთაგანაც დარღვევა არც ერთში არ გამოვლენილა. ქვევრის ღვინის მესამე საერთაშორისო კონკურსი 21-22 ივნისს გაიმართება. კონკურსი ასოციაცია ქართული ღვინოს, სოფლის მეურნეობის სამინისტროს და ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით ქვეყანაში მესამედ უნდა ჩატარდეს. ასეთი უნდა იყოს ქუთაისის საუნივერსიტეტო ქალაქი, რომელმაც 2016 წელს დამზადებული ამ ვიდეოს მიხედვით სრული დატვირთვით ფუნქციონირების შემდეგ და ამასთან გახსნიდან რამდენიმე წელი მაინც იქნება საჭირო. ამისთვის 60,000 სტუდენტის მიღების საშუალება ექნება. სწავლის დაწყებისათვის კი დრო 2019 წელი იყო 2016-ში განსაზღვრული. რატომ იყო ამას კიდევ დეტალურად ცოტა მოგვიანებით გეტყვით და დღეს რა რეალობა გვაქვს ამასაც მოგახსენებთ. ამ ვიდეოს, რომლის პირველი კადრიც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს და ქართუს ლოგოებით იხსნება, ინტერნეტ სივრცეში ყველგან ნახავთ. მათ შორის ყველა მედია საშუალების არქივში, რომელთა ინფრასტრუქტურული რესურსიც რაიმე ფორმით Google-ის საძიებო სისტემას უკავშირდება. რატომ გავიხსენეთ ეს პროექტი და მისი დავიწყება ისედაც რომ არაფრით შეიძლება და არც დაგვიწყებია, ესეც ფაქტია, მაგრამ ერთი კონკრეტული მიზეზის შესახებ BMG-მ გუშინ დაწერა. ამბავი კი ასეთია. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მამუკა ბახტაძის მიერ ხელმოწერილი დადგენილების მიხედვით ქართული ოცნების თავმჯდომარის ბიძინა ივანიშვილის კომპანიას ასოციაცია ატუს ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის მშენებლობისათვის სახელმწიფო წითელ ნუსხაში დაცული ხეების მოჭრის უფლებას აძლევს. 2019 წლის 17 მაისს ხელმოწერილ განკარგულებაში ნათქვამია, რომ
ასოციაცია ატუ ქუთაისის მიმდებარედ 387,512 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთზე. წითელი ნუსხით დაცული ხეებს მოჭრის და მათი ჩამონათვალი ასეთია. იმერული მუხა 60 ცალი, ძელქვა 59 ხე. მთავრობის განკარგულების მიხედვითვე ასოციაცია ატუ მოჭრილი მერქანის ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ მითითებულ ტერიტორიაზე დასაწყობება უნდა უზრუნველყოს. ამ ინფორმაციას BMG-ზე ქუთაისის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის რექტორის მოვალეობის შემსრულებელი თემურ მურღულია გუშინვე გამოეხმაურა და განმარტა, რომ საკომპენსაციო ღონისძიების ფარგლებში, რომელიც განსაზღვრულია სხვათა შორის კანონმდებლობით, გათვალისწინებულია თითოეულ ამოღებულ ხეზე მინიმუმ 5 ხე დაერგოს. ანუ წითელ ნუსხაში მოჭრილ ხეებს თუ მოჭრით, რომელიც ამ წითელ ნუსხაშია შეტანილი, 5 ხეს თუ დარგავთ, შესაბამისად ეს შესაძლებელი ყოფილა. ახლა კი წაგიკითხავთ სრულ განმარტებას, რომელიც მან გააკეთა. ფორმულირება თავიდანვე არასწორია. ივანიშვილის კომპანია, ივანიშვილის უნივერსიტეტი, ეს ყველაფერი არის მცდელობა არასწორად წარიმართოს საზოგადოების აზრი. ეს არის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჩვენ ვაშენებთ უნივერსიტეტს და კომპანია, რომელიც აშენებს ამ უნივერსიტეტს, უნივერსიტეტისათვის მოგმართა თხოვნით და არა საკუთარი საჭიროებისათვის, რომ მოხდეს იმ ხეების ამოღება, რომელიც მშენებლობის ძალიან მცირე ნაწილს ხელს უშლის. ცუდია, რომ საზოგადოების დიდმა ნაწილმა არ იცის, რომ სწორედ რამდენიმე წლის წინ მოხდა ახალი კანონმდებლობის შემოღება, როდესაც ყველა გარემოდან ამოღების შემთხვევაში დადგენილია საკომპენსაციო ღონისძიებები. გარემო ზედამხედველობის დეპარტამენტი აკონტროლებს ამ პროცესს. რეალურად კი ეს არის ღონისძიება, როცა თითო ამოღებულ ხეზე მინიმუმ 5 ხე დაერგვება. საუბარია 1000-ობით ხეზე წითელი ნუსხიდან. სახელმწიფოს აქვს წითელი ნუსხის ხეების აღდგენის პროექტიც, არის სპეციალური სანაშენე მეურნეობა, სადაც წითელი ნუსხის ხეები გამოჰყავთ და სახელმწიფო საკომპენსაციო ღონისძიების ფარგლებში ამ განახლებას აკეთებს. გარდა კანონით გათვალისწინებული საკმაოდ მკაცრი საკომპენსაციო ღონისძიებისა, პროექტის პირველივე დღიდან თავად ინვესტორის ინიციატივა იყო ეკოსისტემის რეაბილიტაცია და ინტენსიური გამწვანება, რადგან სადერივაციო არხის გაჟონვა წლების მანძილზე იწვევდა ტყის მასიურ ხმობას. შესაბამისად, ამ საკითხზე ყალბი აჟიოტაჟი სრულიად მიუღებელია. ამ ტერიტორიაზე 1000-ობით ახალი ხე დაერგვება, ამბობს თემურ მურღულია. ბატონი თემურაზ მურღულია ამ კომპლექსის პრეზენტაციის დროს, ანუ 2016 წელს, გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების მინისტრის მოადგილის პოსტს იკავებდა. რამდენიმე თვეში განათლების მაშინდელი მინისტრის მოადგილედ გადაინაცვლა და შემდეგ უკვე ტექნოლოგიური უნივერსიტეტის რექტორობად ჩაიბარა. თუმცა საინტერესოა ფორმულირება, თუ კი წითელ ნუსხაში გვაქვს ხეები შეტანილი, აღვადგენთ მათ თუ არ აღვადგენთ, მაშინ რაღაცომ გჭირდება წითელ ნუსხაში შეტანა თუ მოჭრის შემთხვევაში აღდგენა უბრალოდ ძალიან მარტივად შესაძლებელია. უნივერსიტეტის თავდაპირველი პროექტის მიხედვით კი თავად ამ უნივერსიტეტს რაც შეეხება ბიძინა ივანიშვილის ქართულ ფონდის დაფინანსებით, სტუდენტები 2019 წლის შემოდგომაზე უკვე უნდა მიეღოთ. ცოტა მოგვიანებით თარიღი შეიცვალა და მშენებლობის პირველი ფაზა 2020 წლის აგვისტოში დასრულდება. სექტემბრიდან უნივერსიტეტი პირველ სტუდენტებსაც მიიღებს. ასეთია ამ დროისათვის არსებული ინფორმაცია. პროექტის გაცხადებული ღირებულება 500 მილიონი ევრო უნდა იყოს. არსებული მდგომარეობით ამ თანხის აბსოლუტური ნაწილი ათვისებული ჯერ არ არის. პროექტის თანახმად ახალი უნივერსიტეტი 140 ჰექტარ ტერიტორიაზე იქნება განთავსებული და მაქსიმალური დატვირთვის პირობებში მასში 60,000 სტუდენტი მიიღებს განათლებას. შედარებისათვის სტუდენტთან ეს მოცულობა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტზე თითქმის 3-ჯერ მეტიც არის. მთავრობამ 2018 წლის 13 ნოემბერს გამოცემული დადგენილებით ქუთაისის საუნივერსიტეტო კომპლექსს 49 წლიანი ვადით გადასცა ქუთაისის რიონ ჰესის მიმდებარედ 82 ჰექტარი მიწის ნაკვეთი. ტერიტორიაზე მშენებლობის წინა მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს უკვე 2019 წლიდან 2018-ის ბოლოდან. უნივერსიტეტის პროექტის საზეიმო პრეზენტაცია კი როგორც გითხარით, ჯერ კიდევ 2016 წლის 12 სექტემბერს საპარლამენტო არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე მოხდა და ის მაშინდელმა პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა წარადგინა. ამ დროის მონაცემებით მისი პირველადი გახსნაც სწორედ არჩევნების, ოღონდ მომდევნო 2020 წლის არჩევნების წინ მოხდება, თუ რამე არ შეიცვალა, რა თქმა უნდა. დღეს მოქმედი განათლების მინისტრის ინფორმაციით კი, რომელიც მან მედიას ამ წლის დასაწყისში გაუზიარა, დასრულების ეტაპზე იყო მაშინ სასწავლო პროგრამები, რომლის შემუშავებაშიც ქართულ მხარეს მიუნხენის ტექნოლოგიური უნივერსიტეტი ეხმარება. ამ პროექტის გარშემო ავით და კარგის ძალიან ბევრი თქმულა. არაფერს ახალს არ ვიტყვი არც მე, თუ ხას მხოლოდ იმას გავუსვამ, რომ ჩანაფიქრში არსებული კომპლექსის რეალურად აშენების შემთხვევაში ქვეყანა უდიდეს და უმნიშვნელოვანეს პროექტს შეიძენს. ოღონდ თუ და როცა სრულ ჭკუაზე არ უნდა იყოს ალბათ ადამიანი, როდესაც ამ უნივერსიტეტის პროექტს და გეგმებს ჩახედავს და ნახავს, რომ
ის არა ბიუჯეტის, არამედ ფონდის, ნებისმიერი ფონდის, თუნდაც ქართული იყოს ეს დაფინანსებით აშენდება და ჯამში ქვეყანას მოხმარდება ეს ინვესტიცია, მაგრამ კითხვები მაინც ბევრი რჩება და მათი ნაწილი ეტაპობრივად და პორცია სწორედ სამშენებლო სამუშაოებს უკავშირდებოდა და ამ კითხვების დასმას აუცილებლად გავაგრძელებთ. მათ შორის არც ის პოზიცია შეიცვლება, რომ კარგად აღჭურვილი ახალი უნივერსიტეტი მისასალმებელია, კარგია, გვიხარია და გაგვიხარდება მომავალშიც, რომ როცა და თუ გაიხსნება მის გახსნაზეც ბევრს ვილაპარაკებთ და შესაქმების მიმართაც ხებას არ დავიშვებთ. არც იმ თემებზე ვიდეოებთ, რომ განათლების სფერო მისახედია, თუმცა აქაც და როგორ და რამდენად გამართლებული მეთოდებით იგეგმება მომავალი უცვლელი და სრულად ლეგიტიმური კითხვები რჩება, რომელზე პასუხებსაც ვეძებთ მათ შორის ადრესატებთანაც, რომლებიც არც ისე ბევრს საუბრობენ. განათლების პრიორიტეტულობაზე პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ არაერთხელ ისაუბრა გასული კვირების განმავლობაში, როცა თანადაფინანსების ახალი 650 ლარიანი გრანტების პროგრამის გახსნის ღონისძიებას ესწრებოდა. ესეც არანაკლებ მნიშვნელოვანი თემა იყო. ტექნოლოგიებს კი უნდა აუწყოთ ფეხი და ოდესმე ჩვენც მოხვდებით სხვათა შორის იმედია უნივერსიტეტების ისეთ ჩამონათვალში და ისეთი ქვეყნების მწკრივში, რომელთა შესახებაც ლევან თაღიაშვილი ტრადიციულად ბევრს გვიყვება ხოლმე და დღესაც არანაკლებ საინტერესო ინფორმაცია აქვს ჩვენთვის მომზადებული, რომელსაც ახლა უკვე მივესალმები საქმიანი დილის ეთერში ლევან დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. სწორ დაგეთანხმები, კარგ განათლებას ადამიანებს ძირითადად იმისთვის იღებენ, რომ შემდეგ შესაფერის სამსახურში დაიწყონ მუშაობა, შეიქმნან ცხოვრების უკეთესი პირობები და უბრალოდ იყვნენ ბედნიერები. ბლუმბერგის რეიტინგის მიხედვით იმ ადამიანებმა, ვისაც უნივერსიტეტი ახალი დამთავრებული აქვს, შეიძლება 6-7-8000 დოლარის კი აიღონ თვეში შემოსავალი. თუმცა როგორც კომპანია Deloitte-ის კვლევაში აღნიშნული, მილენიალები და თაობა Z-ის წარმომადგენლები ძალიანაც პესიმისტურად უყურებენ საკუთარ სამუშაო პირობებს. ზოგადად საკმაოდ შესამჩნევი გახდა, რომ მსოფლიოში დეპრესიის დონე სოციალური ქსელის თუ სხვადასხვა მიზეზების გამო ნელ-ნელა იმატებს. კონკრეტულად ამ კვლევას რაც შეეხება 10 ქვეყანაში 13000-ზე მეტი მილენიალი და 3000-მდე თაობა Z-ის წარმომადგენლები გამოკითხეს ისეთ საკითხებზე, როგორიცაა მაგალითად სამსახურში რამდენად კმაყოფილები არიან შემოსავლით, განვითარების შესაძლებლობებით, რამდენად გრძნობენ ისინი თავს დაფასებულად და აპირებენ თუ არა უახლოეს 2 წელიწადში რომელიმე მიზეზის გამო სამსახურიდან წასვლას. აღმოჩნდა, რომ მილენიალების, რომლებიც დაახლოებით 1993-94 წლებში არიან დაბადებულები, 43%-ს არ მოსწონს საკუთარი ანაზღაურება და ბონუსები. რაც შეეხება 1995 წლიდან 2002 წლამდე დაბადებულ თაობა Z-ს, ამ თაობაში შემოსავლებით უკმაყოფილო 34%-ია. შემდეგი განვითარებისთვის შესაბამისი პირობების შექმნა, სადაც ორივე თაობა თითქმის ერთნაირად ფიქრობს. როგორც ეკრანზე ხედავთ, მილენიალების 35%-ს არ მოსწონს საკუთარი განვითარების პირობები, თაობა Z-ის წარმომადგენლებში კი ეს რიცხვი 33%-ია. თავმოყრობა და თვითშეფასება ცხადი ერთ-ერთი გადამწყვეტი ფაქტორია სამსახურში, რადგან ადამიანებს სურთ კარგად ეპყრობოდნენ და იყვნენ დაფასებულები. ამ კუთხით უკმაყოფილო მილენიალების 23%-ია, თაობა Z-ში კი ეს მაჩვენებელი 15%-ს აღწევს. რაც შეეხება გამოწვევებს, მოწყენილობას, თავგადასავლებს და მრავალფეროვნებას, ამ კომპონენტებს მილენიალების 21% უჩივის, თაობა Z-შიც იდენტური მაჩვენებელი გვაქვს, სწორედ 21% იწყენ საკუთარ სამსახურში. აი ასეთი იყო მოკლედ დღევანდელი ჩვენი მიმოხილვა, რომელიც მილენიალებს და თაობა Z-ს ეხებოდა თუ რამდენად კმაყოფილები იყვნენ ისინი საკუთარი სამსახურით. და როგორც ვიცი, კიდევ ძალიან საინტერესო მიმოხილვა გველდება შენგან, არ გემშვიდობები, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდები. არ ვიცი, რამდენად იყო ქართული მანენა გოგოლაძის მიზანი ალიკანტეში ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობა უმაღლეს განათლებას როცა იღებდა, მაგრამ ფაქტია, რეალიზება მას საკუთარი თავის მნიშვნელოვან ეტაპზე უკვე მოახერხა და თუ 26 მაისს პედრო სანჩესის პარტია გამარჯვებას მოიპოვებს, ის ქალაქის მმართველობაშიც აღმოჩნდება. თავად ერთ-ერთ ინტერვიუში ამბობს, რომ კანდიდატად წარდგენა მისთვის სიურპრიზი იყო და თვლის, რომ ეს შეიძლებოდა მისი პირადი ვალიც ყოფილიყო, მათ შორის მშობლიურ ქვეყანას ესპანეთში პოპულარიზება გაუწიოს. სპორტჟემელი მანენა გოგოლაძე თბილისში ფილოლოგიურ ფაკულტეტზე სწავლობდა, მაგისტრის ხარისხი კი მან ესპანეთში მიიღო. თარჯიმანი გახლავთ, იურიდიული მიმართულებით სასწავლებლად ესპანეთში წასულმა კი იქ დარჩენის გადაწყვეტილება ახალგაზრდობისას მიიღო. გოგოლაძე 15 წელია, რაც ქართული დიასპორის ხელმძღვანელია ესპანეთში და მიუხედავად იმისა, რომ 23 წელია, რაც იქ ცხოვრობს, საქართველოსთან კავშირი მაინც არ დაუკარგავს. ამბობს, რომ მუდმივად ეძებს სამშობლოში ჩამოსვლის მიზეზს და პოულობს კიდეც, ნახლა კი უკვე ადგილობრივ არჩევნებში კანდიდატად წარდგენით, ახალი მიზეზების ძიებაშია, რაც შეიძლება მეტი პოპულარიზება გაუწიოს მშობლიურ ქვეყანას ესპანეთში. კარგი მიზეზი იქნება მისთვისაც და სხვებისთვისაც, სხვათა შორის რეაბილიტირებული მუცოს დათვალიერება, საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის
ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, ევროპული მემკვიდრეობის პრიზი, ევროპა ნოსტრას ჯილდო, მუცოს არქიტექტურული კომპლექსის რეაბილიტაციის პროექტმა 16 ქვეყნის 25 ლაურეატთან ერთად მოიპოვა. დამოუკიდებელი ჟიურის მიერ კონკურსის გამარჯვებულები 34 ქვეყნიდან იყვნენ წარდგენილები და 159 განაცხადიდან შეირჩნენ. ევროპული მემკვიდრეობის ჯილდოს გამარჯვებულთა დაჯილდოების ცერემონია 29 ოქტომბერს პარიზში ევროპული მემკვიდრეობის კონგრესის ფარგლებში უნდა გაიმართოს და წლის საუკეთესო კონსერვაციის პროექტის ჯილდოს მინიჭებისას ჟიური მისიც თქვა, რომ მუცოს რეაბილიტაციის პროექტი მთის თემების დეპოპულაციის პრობლემას ეხმაურება და გამოიწვევს, რომელმაც გამოიწვია ამ გამოწვევის წინაშე მთელი ევროპა დგას და მუცოს რესტავრაციამ განაპირობა, მათ შორის ადგილობრივი თემის ცნობიერების ამაღლება, მათი არამატერიალური მემკვიდრეობისა და კავკასიელი ხალხის ისტორიის შესახებ, რამაც თავის მხრივ წაახალისა მემკვიდრეობასთან მათი ურთიერთობის აღდგენა. ჟიურიმ პრიორიტეტად მიიჩნია ტრადიციული ხელოსნების გაგრძელება, რამაც საომავლოდ მისი შენარჩუნება უნდა უზრუნველყოს და მუცოს აღდგენისა და გადარჩენის პროექტს შეგახსენებთ, რომ 2014 წლიდან კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო ახორციელებს სახელმწიფო ბიუჯეტის დანახარჯების ოდენება 2014-15 წლებში 1.450.000 ლარი შეადგინა და მომდევნო 3 წლის განმავლობაში საქველმოქმედო ფონდ ქართულს დანახარჯების ჯამურმა ოდენება 1.215.000 ლარი. და აქაც მადლობა სხვათა შორის. და მე ტურიზმის სფეროში გადავიყვან, მაგრამ შემდეგი ამბის ინსპირაცია ფაქტია, რომ სულ სხვა მიზეზი იყო. საარჩევნო პერიოდში ზუგდიდში ჩამოსული სტუმრები ყველაზე ხშირად აღმოჩნდა, რომ მეკრული კერძებიდან რესტორან დიარონში ელარჯს და გებჟალიას უკვეთავდნენ და როგორც ლაივ პრესს უთხრეს, რესტორანში მხოლოდ 10 დღის განმავლობაში 1 ტონა ყველი დაიხარჯა საამისოდ. იყო შემთხვევები, როდესაც ერთ დღეში 100 კილოგრამი და მეტი ყველი გამოგვიყენებია, ამბობენ დიარონში, რომელიც ქალაქის ცენტრში სიდიდით მეორე რესტორანი ამბობს და კიდევ ერთ რესტორანში მენძელში აღნიშნავენ, რომ ელარჯის გარდა ყველაზე ხშირად სტუმრები ხბოს ხორცის, იგზიან ხარჩოს და კუპას ითხოვდნენ. მოკლედ გავიგეთ რა ხდებოდა საარჩევნო ზუგდიდში და ზირთად რომელ კერძებს ანიჭებდნენ უპირატესობას. თუმცა ვერ ამბობენ რესტორანში ჯამში სულ რა მოცულობის პროდუქტი გაიხარჯა ამ წინა საარჩევნო პერიოდში. ამ დროს პოლიტიკოსების მხრიდან გამაფრთხილებელი განცხადებების ფონზე ზუგდიდის მერის რიგარეში არჩევნები განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში იყო და ქალაქს საარჩევნოდ ძალიან ბევრი სტუმარი ჰყავდა. სოციალურ ქსელში ვიხურეთ კიდეც, რომ ჩეკინ ჯორჯიას პროგრამის ეფექტს და მის მასშტაბებს შუალედური არჩევნებისათვის მობილიზება მაჯობა. ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს ერთი კონკრეტული ბიზნესის მაგალითზე. რა ხდება სხვა დანარჩენ ნაწილში ბიზნესზე თუ ეკონომიკის სიახლეებს უკვე ბიზნეს სიახლეებში წარმოგიდგენთ. ბაღების საკვებით მომარაგებაზე მერია მოლაპარაკებას რამდენიმე კომპანიასთან აწარმოებს და თბილისის მერი ამბობს, რომ რომელიმე მათგანთან ხელშეკრულება უახლოეს მომავალში აუცილებლად გაფორმდება. ექიმები არ გამორიცხავენ, რომ ბავშვის სისხლში ტყვის დონის მომატების ერთ-ერთი მიზეზი, რომელიც კვლევებით არის დაფიქსირებული, სკოლებისა და საბავშვო ბაღების კედლების ტყვის შემცველი საღებავებით შეღებვა იყო. 1 ამერიკული დოლარის ოფიციალურმა ღირებულებამ კი 2 ლარი და 77 თეთრი შეადგინა, რაც შეეხება ევროს ოფიციალური გაცვლითი კურსის მიხედვით გუშინ ევროს ფასი 3 ლარი და 10 თეთრი იყო. ლარის კურსთან დაკავშირებული განცხადება ფინანსთა მინისტრის მოადგილემ გიორგი კაკაურიძემ გუშინ გააკეთა და ის ამბობს, რომ ლარი გაუფასურებულია მხოლოდ დოლართან მიმართებით, სხვა ვალუტებთან თითქმის არა. აღნიშნავს იმასაც, რომ ლარის გაუფასურების მიზეზი სავარაუდოდ არის მოლოდინები, რომელიც აქვთ ბაზარზე მოთამაშე სუბიექტებს. კაკაურიძე აღნიშნავს, რომ მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი, ტურიზმი, სავაჭრო ბრუნვა, ყველა ეს ფაქტორი ქვეყანაში გაუმჯობესებულია და შესაბამისად მიზეზებს შორის სწორედ თურქული გავლენა შეგვიძლია დავასახელოთ. ლარის კურსთან დაკავშირებით საუბრისას კი ჩვენგან დამოუკიდებელი თურქეთის ფაქტორის იგნორირება რომ არ შეიძლება, ამაზე დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარემაც ისაუბრა გუშინ. რომან კაკული ამბობს, რომ ლართან დაკავშირებული საკითხის განხილვისას ორი ჭრელი არსებობს, არის თუ არა კონკრეტული ფაქტორი, რომელიც ლარზე მოქმედებს და თუ არის რას აკეთებს ამ დროს მთავრობა. კითხვაზე თუ რატომ უფასურდება ლარი არჩევნებში მმართველი პარტიის გამარჯვების შემდეგ, დეპუტატი ამბობს, რომ ეს ქართული ფენომენია, რომელიც შეიძლება ეჭვს იწვევდეს. და აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე არსებული რყევა იმდენად საგანგაშო არ არის, მით უმეტეს ტურიზმის აღმავალი სეზონია და ეს პრობლემას არ უნდა წარმოადგენდეს. ზოგადი კანონი, ამიტომ ჩვენ პაკეტი მაგიტომ გავაბრუნეთ უკვე თუ გახსოვთ ჩვენ, ამიტომ არ მივიღეთ.
სამშენებლო მიმართულებით ძველი თბილისის ნაწილში რეგულაციები ამოქმედება, კონკრეტულად რა რეგულაციებზეა საუბარი, ეს რამდენიმე კვირაში უნდა გავიგოთ, როდესაც თბილისის ისტორიული ნაწილის დამცავი ზონების რეგლამენტის პროექტის პრეზენტაცია შედგება. კახაკალაძემ კი გუშინ თქვა, რომ ახალი რეგულაციით უნდა მოწესრიგდეს სიმაღლეებთან დაკავშირებული პრობლემები, მორფოლოგია, იერსახე და ეს ყველაფერი ის მიმართულებებია, რომელიც პრინციპულად მნიშვნელოვანია. ურბანული საქალაქო სამსახურის უფროსმა მოგვიანებით მედიასთან განმარტა, რომ მნიშვნელოვნად არაფერი იცვლება და მოხდება დაზუსტებები საიმისოდ, რომ ქალაქის ისტორიულ ნაწილში ერთიანი თამაშის წესები მოქმედებდეს. ძველი თბილისში განსაკუთრებით გარკვეული რეგულაციები შემოგვაქვს სამშენებლო მიმართულებით. ჩვენ არაერთი კომუნიკაცია გვქონდა დეველოპერებთან, სამშენებლო სექტორთან, მათთან ერთად მათ გავაცანით ეს ჩვენი მიდგომები დამოკიდებულება და ყველა მოიწონა და ყველა ეთანხმება, რომ აუცილებელია იმისთვის, რომ ჩვენ გადავარჩინოთ ძველი თბილისი, შევინარჩუნოთ ის, რითაც ვამაყობთ ყველა, აუცილებელია ამ რეგულაციების განხორციელება. ყველა ევროპულ ქალაქს, რომელსაც აქვს ისტორიული ნაწილი, ყველგან არის ეს მიდგომა და დამოკიდებულება. იქნება დაზუსტებები, რომ რასაც დღეს საბჭო ითანხმებს, რომ ეს რეგლამენტის სახით იყოს დამტკიცებული, რადგან ისტორიული ზონა არის თბილისის სახე, არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ტერიტორია ჩვენთვის და ეს იწერება იმისთვის, რომ ყველასთვის ისევ და ისევ თამაშის წესები იყოს ნათელი და ყველასთვის თამაშის წესები იყოს საერთო. მიწისქვეშა ნაგვის ურნები კიდევ ერთი საპილოტო პროექტი იქნება, რომელიც დედაქალაქის მერმა დაანონსა და რომელიც ჭავჭავაძის გამზირზე დაგეგმილი სარეაბილიტაციო სამუშაოების ფარგლებში განხორციელდება. კახაკალაძემ თბილსერვის ჯგუფის ხელმძღვანელს 2016 წელს დაანონსებული პროექტის განხორციელება სწორედ გუშინ დაავალა. მიწისქვეშა ნაგვის ურნების პროექტზე კი პირველად მისმა წინამორბედმა ისაუბრა. კალაძე ამბობს, რომ პროექტი მომავალში სხვა რეაბილიტირებულ ქუჩებსა და გამზირებზეც უნდა განხორციელდეს. საპილოტო პროექტის ფარგლებში კი დაგეგმილი არის ჭავჭავაძის გამზირზე მიწისქვეშა ურნების დადგმა, რომელიც უფრო მოცულობითი იქნება. ამ ურნების მომსახურებისათვის კი მუნიციპალიტეტს სპეციალური მანქანების შეძენა დასჭირდება. დავიწყოთ ჭავჭავაძით, მინდა რომ საპილოტო პროექტად განვახორციელოთ ის, რომ სანაგვე ურნები, რომელიც დგას ქუჩაზე, ეს ლურჯი ურნები, რომელიც არის გამოტანილი, ბევრ განვითარებულ ქალაქში არის ეს პროექტი გაკეთებული და მოდი ამ ქუჩაზე ეს იყოს როგორც საპილოტე, ეს ურნები ჩავიდანოთ მიწის ქვემოთ. ვიზუალურადაც არ არის ლამაზი, ცენტრალურ ქუჩაზე გამოდივართ და სანაგვე ურნები ესე ზემოთ ამოწეული, ეს ბევრ სხვადასხვა პრობლემებს ქმნის. შესაბამისად, თუ ჩვენ ამას ჩავიტანთ მიწის ქვემოთ, რა თქმა უნდა, ზემოდან ჩვეულებრივად დახურული იქნება, სადაც ადამიანებს ექნება შესაძლებლობა ნაგავი გადაყარონ ჩვეულებრივად, უბრალოდ აი ეს ღია და ესე თვალშისაცემი არ იქნება. კიდევ ერთი თემა, რომელზე პასუხსაც მედია და საზოგადოება დედაქალაქის მთავრობისგან გუშინ ელოდა, ეს კომპანია ნილთან შეწყვეტილი ხელშეკრულების შემდეგ საბავშვო ბაღებში საკვებით მომარაგების საკითხი იყო. კახაკალაძემ თქვა, რომ მიუხედავად ამისა, საკვებით მომარაგების პრობლემა ბაღებში არ იქნება, რადგან დაწესებულებები რამდენიმე კომპანიასთან თავადვე გააფორმებენ ხელშეკრულებას. BMG კომპანია ნილის ხელმძღვანელსაც ესაუბრა, რომელმაც თქვა, რომ ხელშეკრულების გაწყვეტის შესახებ მათ მედიიდან შეიტყვეს და დედაქალაქის მთავრობას მასთან კონტაქტი არ ქონიათ. ყოველგვარი პასუხისმგებლობით და უცხოელობით ვეუბნებით, რომ არანაირი პრობლემა არ არსებობს კვებასთან დაკავშირებით. დღეს კვებით მომარაგებას უზრუნველყოფს თვითონ ბაღები, სანამ ხელშეკრულება გაფორმდება. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე კომპანიასთან მოლაპარაკებები დაჩქარებული წესით და ვფიქრობ, რამდენიმე დღეში შევძლებთ ხელშეკრულების გაფორმებას და ჩვეულებრივად გაგრძელდება კვების მიწოდება უკვე შერჩეული კომპანიის მხრიდან. თბილისის მერი ყველა იმ რუსულ კომპანიას მიესალმება, ვინც ჩვენს ქვეყანაში ინვესტიციებს განახორციელებს. კახაკალაძემ ჟურნალისტების დასმულ შეკითხვას მთავრობის ხდომიდან რამდენიმე საათში უპასუხა, როდესაც ერთ-ერთი პროექტის გახსნაზე იმყოფებოდა და კარშერინგის პროგრამასთან დაკავშირებით თქვა, რომელსაც სავარაუდოდ რუსული კომპანია ახორციელებს, რომ მიესალმებიან ამ პროექტის განხორციელებას, რომელიც ელექტრომობილების პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. ჩვენ ყველას, ვინც მოგუმართავს ყოველგვარი გადასახადის გარეშე დავუმონტაჟებთ ელექტროდამტენებს, რომ ეს მიმართულება გავაძლიეროთ, ამბობს დედაქალაქის მერი.
პანორამა თბილისის სამშენებლო სამუშაოები განახლდება და როგორც ჯანდაცვის სამინისტროს შრომის უსაფრთხოების ინსპექციის ხელმძღვანელმა ბექა ფერაძემ BMG-სთან თქვა, კომპანია პანორამა თბილისის მშენებლობაზე შეფასება Energy Plus-მა ნებართვა უკვე მიიღო. ადგილზე საფრთხის შეფასება დასრულებულია, ხოლო პრევენციული ღონისძიებები გატარებული, ამბობს ფერაძე. შეგახსენებთ, რომ ამ წლის აპრილში პანორამა თბილისის მშენებლობიდან 3 მუშა გადმოვარდა, შემთხვევას ტრაგედიამ ან ფატალური შედეგი არ მოჰყოლია. საოჯახო სასტუმროებისათვის კი წყლის გადასახადის პროექტში ცვლილებები შედის. საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის ინფორმაციით, სემეკი საოჯახო სასტუმროებისათვის წყლის გადასახადის დარიცხვის ახალ სისტემაზე მუშაობას გააგრძელებს. მისი განმარტებით სიახლეები შეეხო სამომხმარებლო სასმელი წყლის მოცულობას, რომელზეც საყოფაცხოვრებო ტარიფი ვრცელდება. ამ სიახლეს წინ უსწრებდა დამატებითი ინფორმაციის გამოთხოვა კომპანიებისაგან, რათა დავრწმუნებულიყავით, რომ 20 კუბური მეტრი, რაც თავდაპირველ რედაქციაში იყო, ეს ის მოცულობაა, რომელიც საყოფაცხოვრებო მიზანს უზრუნველყოფს და ეს მოცულობა 25 კუბურ მეტრამდე გავზარდეთ, ამბობს ირინა მილორავა მედიასთან განმარტებისას. საოჯახო სასტუმროებისათვის წყლის გადასახადის დარიცხვის ახალი სისტემის პროექტი სემეკმა კერძო სექტორს ამ წლის დასაწყისში შესთავაზა. Deutsche Bank-ის ექსპერტებმა კი მსოფლიოს ქვეყნებში 2019 წლის მდგომარეობის ცხოვრების სტანდარტები გაანალიზეს და ერთმანეთს შეადარეს ისეთი პარამეტრები, როგორიც არის მწვიდველუნარიანობა, უსაფრთხოება, ჯანდაცვის მომსახურების ხელმისაწვდომობა, სამომხმარებლო პროდუქციის ფასები, საცხოვრებელი სახლის ხელმისაწვდომობა და ასევე ეკოლოგიური და კლიმატური პირობები. შედეგად, სად არის ცხოვრების ყველაზე მაღალი დონე და შესაბამისი რეიტინგი როგორი არის, ამას მარიამ ადამიანის სიუჟეტში გავიგებთ. Deutsche Bank-ის ექსპერტებმა მსოფლიოს ქვეყნებში 2019 წლის მდგომარეობა მიმოიხილეს ცხოვრების სტანდარტები გაანალიზეს და ერთმანეთს შეადარეს სხვადასხვა სტანდარტები, რომლის შედეგადაც იმ ქალაქების რეიტინგი გამოაქვეყნეს, სადაც ცხოვრების დონე მსოფლიოში ყველაზე მაღალია. ათეულში მეათე პოზიციას ავსტრალიის დედაქალაქი სიდნეი იკავებს, ქალაქი, სადაც საცხოვრებელი სახლები ყველგან ეროვნული პარკებით არის გარშემორტყმული. მაცხოვრებლებს კი ავსტრალიის მასშტაბით ყველაზე მაღალი საშუალო შემოსავალი აქვთ. მოწინავია ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების თვალსაზრისითაც, რადგან ის მთლიანად ფარავს ქალაქის ცენტრსაც და გარეუბანსაც. არის კომფორტული და რაც მთავარია სწრაფი. გამოკითხულთა აზრით, ავსტრალიაში ცხოვრება საკმაოდ მიმზიდველია საზოგადოებრივი ჯანდაცვის, ეკონომიკისა და ხელისუფლების მიერ გატარებული განათლების რეფორმების გამო, თუმცა ცხოვრების დონე მასზე უკეთესი მაინც Deutsche Bank-ის მიხედვით სან-ფრანცისკოშია, რომლის ეკონომიკის საფუძველიც ტურიზმის სექტორზე გადის. თუმცა ეკონომიკის სწრაფად ზრდას განსაკუთრებულად ხელი სილიკონის ველმა შეუწყო. რაც შეეხება ბოსტონს, ის მერვე ქალაქია ცხოვრების ხარისხის მიხედვით რეიტინგში და სიმდიდრის მაჩვენებლითაც. ერთ-ერთი უდიდესი საგანმანათლებლო ცენტრი განვითარებული ინფრასტრუქტურითა და მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალის მეშვეობით ლიდერია ისეთ თანამედროვე ინდუსტრიებში, როგორებიც არის ბიოტექნოლოგია, მიკროელექტრონიკა და ახალი მასალების შექმნა. ცხოვრების მაღალი დონე გამოარჩევს ასევე მელბურნსაც, სადაც საშუალო შემოსავალმა ზრდა 2001 წლიდან დაიწყო. თანამედროვე ტექნოლოგიების ცენტრი 60,000-ზე მეტ ადამიანს ასაქმებს ტექნოლოგიების მიმართულებით და ამიტომაც ავსტრალიაში ამ მაჩვენებლით ქალაქი მესამეა. მელბურნს კი სიაში ფინეთის დედაქალაქი, პოლიტიკური, ეკონომიკური, კულტურული და სამეცნიერო ცენტრი ჰელსინკი მოჰყვება, თუმცა ცენტრის კვალობაზე ქალაქი საკმაოდ მშვიდი და რაც მთავარია სუფთაა. შესაბამისად დაბალია დანაშაულის მაჩვენებლებით, ცხოვრების რიტმი წყნარი, ხარისხი კი მაღალია. ამიტომაც ის Deutsche Bank-ის რეიტინგში მე-6 პოზიციას იკავებს. უთოლს ავსტრიის დედაქალაქი ხსნის, სადაც ოფიციალური სტატისტიკით 1,9 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და საუკეთესოდაა მიჩნეული რამდენიმე მახასიათებლით. ესენია პოლიტიკური სტაბილურობა, სოციალური გარემო, კულტურა, მედიცინა, სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა, განათლება და კომფორტული გარემო ბიზნესისთვის. რიგით მე-4 პოზიციაზეა ედინბურგი, სადაც უმუშევრობის მაჩვენებელი ერთ-ერთი ყველაზე დაბალი, ხოლო დასაქმების ხარისხი ყველაზე მაღალია. რაც შეეხება ლიდერ სამეულს, კოპენჰაგენი და ველინგტონი ინაწილებენ. ცხოვრების მაღალი დონის მსოფლიოში ნომერ პირველი ქალაქი ციურიხი დასახელდა. თქვენ წარმოიდგინეთ, Deutsche Bank-მა Bloomberg-თან ერთად და ამაში ლევან თაღიაშვილიც ჩაერთო, გადაწყვიტა, რომ საფხულის მოახლოებასთან ერთად დასვენების პარალელურად ის რეიტინგით შემოგთავაზოს, სადაც შესაბამისად ჩვენი პაემნების ხარჯიც კი შეიძლება რომ დავითვალოთ. ლევანი როგორ აპირებს ამ საფხულის გატარებას, ვისთან პაემანს გეგმავს და კონკრეტულად რა ხარჯზე მორგებულ პაემანს დაგეგმავს, ეს არ ვიცი, იმედი ამასაც გაგვიმხელს, მაგრამ ძალიან საინტერესო მორგი რეიტინგი აქვს ჩვენთვის მოსაყოლი და გასაზიარებელი. ლევან, შენ რომელი ქალაქი არჩიო?
ჯერჯერობით არ ამირჩევია, ეხლა სარჩევის პროცესში ვარ, მაგრამ ნახოთ მოკლედ. სანამ ქალაქების განხილვაზე გადავალ, მანამდე განახებ თუ რის მიხედვითაა შედგენილი სტატისტიკა. რეიტინგის შემადგენელი კომპონენტებია ტაქსით ან ავტომობილით მომსახურება, ვახშამი 2 ადამიანზე, გაზიანი სასმელი, კინოს 2 ბილეთი და რამდენიმე კათხალუდი. თუ ეს პირობები თქვენთვის დამაკმაყოფილებელია, მაშინ უნდა იცოდეთ რა დაგიჯდებათ სხვადასხვა ქალაქში ამ სიამოვნების მიღება. მე-10 ადგილზე სტოკჰოლმი გავიდა, სადაც საღამოს გატარება $122 დაგიჯდებათ. ქალაქში 14-მდე პატარა კუნძული და 50-მდე ხიდია, სადაც გემრიელი ვახშმის შემდეგ გასეირნებასაც შეძლებთ. მე-9 ადგილი ტექნოლოგიების ჰაბმა სან-ფრანცისკომ დაიკავა, რომელმაც საშუალო თიური ხელფასების რეიტინგში პირველი ადგილი დაიკავა და ამის შესახებ გუშინ მოგიყევით. ამიტომ როცა საშუალო ანაზღაურება $6500-ზე მეტია, არ ამგონია პაემაში $127.5 გადახდა ვერ შეძლონ სტოკჰოლმის მოქალაქეებმა. მერვე ადგილზე ლონდონია $127 და 70 ცენტით. სწორედ ეს ფასი დაგიჯდებათ ტაქსის, ვახშმის, ლუდის და ფილმის პაკეტის საყვარელ ადამიანთან ერთად. მე-7 ადგილი ამსტერდამი, უძველესი ქალაქი, სადაც უამრავი რომანტიკული ლოკაცია და სასეირნო ქუჩაა, სადაც ფილმის ნახვის ან გემრიელი ვახშმის შემდეგ შეძლებთ წასვლას. თან ხელს ყვავილებსაც გააყოლებთ, მერწმუნეთ მისი მოძებნა ამსტერდამში ნამდვილად არ გაგიჭირდებათ. რაც შეეხება ღირებულებას, ეს ყველაფერი ჯამში $150 დაგიჯდებათ. მე-6 და მე-5 ადგილი ორ უდიდეს მეგაპოლის, ნიუ-იორკს და ტოკიოს ხვდათ წილად. თითოეულ მათგანში საღამოს გატარება საშუალოდ შესაბამისად $142 და $148 ღირს. თუმცა თუ ამ ორი ქალაქის მასშტაბს და მრავალფეროვნებას გავითვალისწინებთ, წესით უკმაყოფილო ნამდვილად არავინ არ უნდა დარჩეს. მე-4 პოზიციაზე ჰელსინკი გავიდა, ფინეთის დედაქალაქი, სადაც ზემოთ დასახელებული სერვისის მიღება $150 დაგიჯდებათ. თუ გავითვალისწინებთ, რომ ქალაქის საშუალო შემოსავალი თვეში €2500-ა, საკმაოდ მისაღები შემოთავაზება უნდა იყოს. გამორჩეულ სამეულში კი კოპენჰაგენი, ოსლო და ციურიხი მოხვდნენ ერთად. საინტერესოა, რომ სამივე მათგანში საკმაოდ მაღალი საშუალო ანაზღაურებაა, რაც შეეხება პაემანს და მის ღირებულებას, შესაბამისად $157, $163 და $202 დაგიჯდებათ. Deutsche Bank-ს ხადია საქართველოს ნამდვილად არ გაახსენდებოდა, ამიტომ მოეცდები საკუთარი გათვლებით ვნახოთ თუ საშუალოდ რა ჯდება პაემანი საქართველოში და კერძოდ თბილისში. ცხადია შესაძლებელია უფრო ძვირადღირებული ან პირიქით უფრო მოგრძალებული პაემანის ორგანიზებაც, თუმცა საშუალოდ მისი ღირებულება ასე გამოიყურება. ტაქსის მომსახურება ცხადია კონკრეტულად რომელი კომპანიის მომსახურება დავითვალეთ ვერ გეტყვით, ჟვანიას მოედნიდან პეტრიაშვილის ქუჩამდე დაახლოებით $7 დაგიჯდებათ ავტომობილის მომსახურება. ორ ადამიანზე ვახშამი საშუალოდ $60, ამას დამატებული გაზიანი სასმელი $4, კინოს 2 ბილეთიც $40 და რამდენიმე კათხალუდი $20. ჯამში გამოვიდა, რომ ერთი დღე საქართველოში პაემანი საშუალოდ $130 დაგიჯდებათ. ეროვნული ბანკის ოფიციალური კურსი დოლართან მიმართებით $2 და 76 თეთრია. გამოდის, რომ ჯამში ყველაფერი ერთად $47 ღირს. აქვე გეტყვით, რომ საქსტატის მონაცემებით საშუალო ხელფასი საქართველოში $1200-ია, რაც დაახლოებით $450 ექვივალენტია. ასე და ასეთი ფასი დაგიჯდება საქართველოში მოკლედ ერთი დღე პაემანი. მოკლედ მე მგონი შენ ჯერჯერობით ორიენტირი მაინც საქართველოზე გაქვს და სწორედ ამიტომ გააკეთე საბოლოო შეჯამება ამ თემასთან დაკავშირებით. წარმატებებს გისურვებ ლევან და რა თქმა უნდა ბედნიერ პაემნებს ზაფხულში და არა მხოლოდ. შენც არა. ახლა კიდევ არის რომ ამოდის პროგნოზს გავაცნოთ, ესეც საინტერესო ინფორმაცია უნდა იყოს მათთვის, ვის შესაძლოა დღეს დაგეგმა პაემანი. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით კი ამით საქართველოში განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექი და აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სიტყვა ციქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში მაგალითად იწვიმებს და 23 გრადუსი იქნება, ბათუმშიც ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ, ისევე როგორც ხობულეთში და ორივე შემთხვევაში მაქსიმუმ 22 გრადუსამდე გათბება ჰაერი. 24 გრადუსი იქნება ქუთაისსა და ზუგდიდში. ქუთაისში უმეტესად უნალექოდ ჩაევრის დღე და ზუგდიდში შესაძლებელია იყოს ხანმოკლე წვიმა. ანაკლიაში 23 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში მცირე წვიმის ფონზე 24 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ონში 21 გრადუსი იქნება. გორში 25 გრადუსია მოსალოდნელი, ცხინვარში 24, მარნეულსა და რუსთავში 26 გრადუსი, ახალციხეში 22 გრადუსი იქნება და ბორჯომში 23. ახალციხეშიც და ბორჯომშიც შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ბაკურიანში და ახალქალაქში 17 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა, სტეფანწმინდაში მხოლოდ 15 და თელავში მაქსიმუმ 25 გრადუსი
გრადუსამდე გათბება ჰაერი. რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა, იქროლებს სამხრეთ-დასავლეთის ქარი და ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 24 გრადუსი. რაც შეეხება ამ დროის მონაცემებს, ახლა დედაქალაქში 16 გრადუსი, ანუ მაქსიმუმ 8 გრადუსიც მოიმატებს დღის განმავლობაში ტემპერატურა. დღეს 23 მაისი და ასეთი იქნება ხუთშაბათი დღის ამინდი თითქმის მთელი ქვეყნის მასშტაბით. ყველანაირი ამინდის პირობებში დილა აუცილებლად საქმიანია და რა თქმა უნდა საქმიანია ჩვენ სტუმრებთან ერთად და ძალიან საინტერესო თემებით, რომლებსაც სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გავაახლავთ. ცოტა ხნის წინ საქართველოში მზის პანელების მწარმოებელი ქარხანა გაიხსნა, რომელიც ისეთ მსხვილ ბაზრებს მოამარაგებს, როგორიც არის ევროკავშირი, ამერიკის შეერთებული შტატები და ახლო აღმოსავლეთი. მსოფლიო უკვე დიდი ხანია ცდილობს, რომ ალტერნატიული ენერგოწყაროები აითვისოს და ეს პროცესი საქართველოშიც დაწყებულია. ჩვენ უკვე რამდენიმე წელია გვაქვს ქარის ელექტროსადგური და დღეს უნდა გაგაცნოთ ბიზნესი, რომელიც მზის ენერგიის მიღებაზე მუშაობს და უფრო მეტ დეტალს ახლა ანუკა ჯოხაძე სტუმართან ერთად მოგყვება. ანუკა, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. ანა დილა მშვიდობისა, ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანა და მიხარია რომ ქვეყანა ამ მიმართულებით გარკვეულ ნაბიჯებს უკვე დგამს. ეს საწარმო ზეისოლარის ჩემი აზრით ამის ერთ-ერთი მაგალითია. რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით საქართველოს სამუშაო კიდევ ბევრი აქვს, თუმცა დღეს ძალიან საინტერესო ამბავი მინდა მოუყვე საქმიანი დილის მაყურებელს. თბილისში გაიხსნა პირველი სასტუმრო, რომელმაც საკუთარ სახურავზე მზის პანელები დაამონტაჟა. რა გათვლებს დაეგმო სასტუმროს მფლობელი და მენეჯმენტი და რა გეგმები აქვს ბრიმ თბილისს ამის შესახებ უფრო მეტ ინფორმაციას სასტუმროს მარკეტინგის მენეჯერი ნინო ფალავანდიშვილი მოგვაწვის, რომელიც დღეს საქმიანი დილის სტუმარია. ნინო, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადო სტუმრობისთვის, ესეთ საინტერესო ინიციატივაზე სასაუბრად რომ მოხვედი დილა ადრიან ჩვენთან. მინდა გკითხო თვითონ სასტუმროზე, რამდენი ხანია რაც სასტუმრო გაიხსნა და უმასპინძლად თუ არა უკვე პირველ სტუმრებს. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ, იმიტომ რომ ნამდვილად საინტერესო ამბით მოვედი თქვენთან. ბრიმ თბილისი ნამდვილად არის პირველი თბილისში, რომელიც იმუშავებს მზის სისტემაზე, არის და აერთიანებს სასტუმროსა და რესტორანს. 1 მაისს უკვე გავხსენით სასტუმრო, მივიღეთ 500-მდე ტურისტი უკვე და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ კიდევ ბევრ ადამიანს დავაინტერესებთ და ახალ სეგმენტს მოვიზიდავთ ამ კუთხით, რადგან სასტუმრო იქნება ეკომეგობრული და ეს თავისთავად შექმნის ახალ სეგმენტს, რომელიც დაინტერესდება ჩვენით. რატომ გადაწყვიტეთ მზის პანელების დამონტაჟება, თუნდაც ამ მიმართულების ათვისება? თქვენი გათვლა რა იყო რეალურად? ანუ გარემოზე ზრუნვა თუ ეს იყო ბიზნესის კუთხით გათვლა გაკეთდა? გასაგებია. დავიწყოთ იქიდან, რომ პროექტი არის ქართულ-გერმანული, ასე ვთქვათ და როდესაც იდეა მუშავდებოდა, ორივე მხარე შეჯერდა და ორივე მხარისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო გარემოში მიმდინარე ცვლილებები. ამასთან როგორც აღნიშნეთ, იმ კუთხით, რომ უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად მზის ენერგია და ეს ნაკლებ დანახარჯთან არის ასოცირებული და რა თქმა უნდა ეს ძალიან კარგია ბიზნესისთვის, მაგრამ თავარი გათვლა და მიმართულება მაინც იყო ის, რომ გარემოში მიმდინარე ცვლილებები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და გვინდა რომ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამ კუთხით და სწორედ ამიტომ გამოვიყენეთ მზის პანელები ჩვენს პროექტში. კონკრეტულ მაგალითზე მინდა გკითხო, რა მოცულობის ელექტროენერგიის გამომუშავებას ახერხებს თქვენი მზის პანელები და არის თუ არა ეს საკმარისი, რომ სასტუმრომ სრული დატვირთვით იფუნქციონიროს მზის პანელები? დიახ. ჩვენთან უკვე დამონტაჟებული სიმძლავრე რაც არის 27 კილოვატი, თუმცა წლის განმავლობაში ეს გამოიმუშავებს 40,000 კილოვატ-საათს, რომელიც რეალურად 60-80%-ს გვაძლევს, რომ ვიმუშაოთ ჩვენ როგორც კომპლექსმა. მთლიანი 100%-ით მუშაობა შეუძლებელი იყო, რადგან მასშტაბებზე იყო ეს
გათვლილი და შესაბამისად თლიანი შენობის სახურავის არის დაფარული მზის პანელებით და ეს რაოდენობა გვამარაგებს დაახლოებით 80%-ამდე ენერგიით. სეზონურობაზე მინდა გითხო, არასეზონურ პერიოდში როგორ აპირებს მუშაობა სასტუმრო, ანუ სრულად უკვე დაიტვირთება ელექტროენერგიით თუ ასევე მაინტერესებს ჭარბი, როდესაც ანუ არის თუ არა იმის საშუალება, რომ თუ მაგალითად ელექტრო, ასე ვთქვათ, ენერგო გამომუშავების შედეგად მოხდება ჭარბი ელექტროენერგიის დაგროვება, თუ არის შესაძლებლობა ამისი, რომ მაგალითად ეს ჭარბი გამომუშავებული ელექტროენერგიამ შემდეგ უკვე ქსელს მიაწოდოთ. დიახ. დავიწყოთ იმით, რომ არასეზონურ პერიოდში მზის პანელები მაინც მუშაობს, ანუ გამოიმუშავებს მზის ენერგიას, როგორც გითხარით, 60-დან 80%-ამდე აი ამ პროცენტული მაჩვენებელში მერყეობს. დანარჩენი სანამ გაიხსნებოდა ჩვენი ობიექტი, უკვე დამონტაჟებული იყო მზის პანელები და შესაბამისად ქსელში შეგვეძლო გაშვება ენერგიის, დაგროვებული ენერგიის, თუმცა ახლა უკვე თავიდან ბოლომდე, რასაც გამოვიმუშავებთ, მოიხმარს ჩვენი კომპლექსი და თუ იქნება იმის შესაძლებლობა, რომ ჭარბს გამოიმუშავებს მზის პანელი, აუცილებლად ამას ქსელშიც გავუწევთ. როგორ ფიქრობ, იქნება თუ არა დაინტერესება ქვეყანაში ამ მიმართულებით, გაითვალისწინებენ და ასე ვთქვათ, გამოჩნდებიან თუ არა მაგალითად მომბაძველები, კარგი გაგებით მინდა ვთქვა, რომლებიც ამ ინიციატივას საკუთარ საქმიანობაშიც გამოიყენებენ. რადგან არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში უკვე ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს თემა და ყველაც ცდილობს, რომ რაღაც თავისი პატარა წვრილი შეიტანოს ამ კუთხით. ვფიქრობ, რომ დაინტერესება გაიზრდება და უკვე ვხედავთ ამის მაგალითს და მიხარია პირადად მე ძალიან თქვენც ახსენეთ, რომ უკვე საქართველოში შეგვეძლება წარმოება მზის პანელების და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დაინტერესებას გამოიწვევს მომავალში. თქვენ ძირითად მიმართულებაზე უკვე სასტუმროზე მინდა გკითხოთ, რამდენი ნომრიანია სასტუმრო და სრული დატვირთვის შემთხვევაში რამდენი სტუმრის მასპინძლობა შეუძლია? სასტუმრო არის 52 ნომრიანი, ოთახები კატეგორიებად იყოფა, რა თქმა უნდა, და შეგვიძლია ვუმასპინძლოთ 120 ადამიანს, სრული დატვირთვით, როდესაც იმუშავებს სასტუმრო. უკვე თუ არის დაინტერესება, როგორც შენაგნიშნე 1 მაისს უკვე სასტუმრო გაიხსნა და თავიდანვე აღნიშნე, რომ 500 სტუმარს უმასპინძლით. ამის გათვალისწინებით, ვინ არიან თქვენი ძირითადი მომხმარებლები, ესენი არიან ტურისტები თუ ადგილობრივები, გათვლა ვიზე გააკეთეთ რეალურად? რა თქმა უნდა, დაინტერესება იქიდან გამომდინარე, რომ თვითონ შენობაც არის ძალიან ეფექტური და ლამაზი, დიზაინი ისეთი არის, თანამედროვეც არის, კლასიკურიც არის, ურბანული დიზაინიც გვაქვს შენარჩუნებული. ამიტომ დაინტერესება ამ ხრივაც ძალიან დიდია, იმიტომ რომ ისეთ ადამიანებზე გავთვალეთ, ტურისტებზე ძირითადად, რა თქმა უნდა, რომლებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია გარემო, კომფორტი, დიზაინი და რა თქმა უნდა, ეს ეკომეგობული მიმართულება, რომელიც გვინდა რომ რაღაცნაირად დავნერგოთ ახალ სეგმენტში და ვფიქრობთ, რომ დაინტერესება კიდევ უფრო გაიზრდება ამ მიმართულებით. დიზაინი ახსენე და არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ აქცენტი დიზაინში კეთდება ბროწეულზე. რატომ ბროწეული? ჩვენი დიზაინერის ჩანაფიქრი იყო ის, რომ ძალიან დიდი ხანია უკვე ეს კულტურა არსებობს საქართველოში და უნდა რომ რაღაცნაირად პოზიციონირდეთ ბაზარზე, როგორც ერთ-ერთი უძველესი კულტურის მფლობელები, ასევე ბროწეული არის დაბადების და ახლიდან შობის სიმბოლო და ძალიან ბევრი ელემენტი არის სასტუმროშიც და თვითონ ინტერიერშიც და ექსტერიერშიც, რომელიც დახუნძლული არის ესეთი სიმბოლოებით და უფრო კარგად ჯდება, ესე ვთქვათ, ჩვენს კონცეფციაში, როდესაც უკვე ადამიანი შემოდის ჩვენს თვითონ შენობაში, მაშინვე ხვდება რაღაც სხვა გარემოში. ამიტომ ეს პატარა დეტალები, თუნდაც ბროწეულიც ყველგან ხვდება მაგალითად, ხვდება სხვადასხვა ისეთი მნიშვნელოვანი დეტალები, რომელიც აგრძნობინებს თავს კომფორტულად და სხვა სამყაროში. ლოკაციაზეც მინდა გკითხო, ლოკაციაზეც ვიცი, რომ შერჩევის პროცესი მიმდინარეობდა და რატომ აირჩიეთ კონკრეტულად ეს ლოკაცია, თან იმის გათვალისწინებით, რომ ამ მიმართულებით კონკრეტულად ამ ლოკაციაზე არის ბევრი სასტუმრო და კონკურენციაც მაღალია. დიახ, რა თქმა უნდა, ადგილი არის სტრატეგიული, რადგან ძალიან ბევრ ტურისტს უყვარს თბილისში ზუსტად ის სიძველე და უბნები, თავისი ისტორიით, ამბებით. შესაბამისად, ავირჩიეთ ეს ადგილი აი ამიტომ, რადგან ტურისტებისთვის მნიშვნელოვანი ყოფილიყო და საინტერესო. ასევე ხედი არის ძალიან ლამაზი, მთელ თბილისზე ფაქტობრივად. შესაბამისად, როდესაც ტურისტი ჩამოდის, მას უნდა დახვდეს ადგილი, საიდანაც შეძლებს მთელი ქალაქის შეცნობას, გაცნობას და მისთვის საინტერესო უნდა იყოს.
ამიტომაც აირჩა ეს ადგილი და შევარჩიეთ ძველი უბანი. როგორ გპოულობენ ასე თქვა ტურისტები სხვა პლატფორმების საშუალებით თუნდაც booking.com-ზე არის თუ არა თქვენი სასტუმრო განთავსებული და ასევე ისევ ლოკაციიდან გამომდინარე მინდა გკითხოთ იმის გათვალისწინებით რომ აულებრის ტერიტორიაზე არსებული უძრავი ქონება ხშირად ხდება Airbnb-ზე ამ მიმართულებით კონკურენციას თუ გიწევთ თვითონ Airbnb-ზე რეგისტრირებული უძრავი ქონება. დიახ, აუცილებლად ხვდებით ჩვენ სტუმრებს booking-ზე და ყველა იმ პლატფორმაზე სადაც განთავსებული არის ტურისტული ობიექტები. რა თქმა უნდა, საინტერესო არის ავლაბარი ტურისტისთვის ყოველთვის, თუმცა აი ეს სახლის ტიპის სასტუმროები ჩვენთვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში არ არის კონკურენტი, იმიტომ რომ ჩვენ მაინც სხვა სეგმენტზე გავდივართ სეგმენტზე, რომლისთვისაც უფრო მეტად მნიშვნელოვანი არის ხოლმე კომფორტი, გარემო, სერვისი თვითონ და აი საერთაშორისო სტანდარტები, რომელიც დახვდება ჩვენთან. საფასო კატეგორიას გულისხმობ, აქ რომელ საფასო კატეგორიას ხართ მორგებულები, ესეც მინდა ხაზი გაუსვათ ამ მიმართულებასაც, რადგან უკვე შენახსენე. კი ბატონო. საერთაშორისო სტანდარტებით ჩვენი სასტუმრო არის 4 ვარსკვლავიანი და არის ბუტიკური სტილის. შესაბამისად, ფასიც არის ამასთან შესაბამისობაში, რა თქმა უნდა, სეზონურად იქნება ფასებიც დაყოფილი კატეგორიებად და საინტერესოა ზუსტად აი ეს ცვალებადობა ფასის მხრივაც, იმიტომ რომ გვინდა რომ ჩვენი სტუმარი დარჩეს კმაყოფილი და გადაიხადოს სწორედ ის თანხა, რომელიც რეალურად ღირს მომსახურება ჩვენთან. და ბოლოს მინდა გკითხო სამომავლო გეგმებზე. როგორ აპირებს სასტუმრო ზრდას და განვითარებას ამ მიმართულებით და უფრო თუ აპირებს დატვირთოს, ასე ვთქვათ, მზის პანელებით და მზის პანელებისგან მიღებული ენერგიით თვითონ სასტუმროს ფუნქციონირება და მუშაობა. აუცილებლად სამომავლო გეგმებს რაც შეეხება, ძალიან გვინდა რომ გარდა იმისა, რომ ვიყენებთ მზის პანელებს, გვინდა რომ თვითონ ჩვენს ყოველდღიურობაშიც შევცვალოთ ბევრი რამ და ეკომეგობრული სასტუმრო და ზოგადად ობიექტი გავხდეთ ყველა მიმართულებით. ამიტომ აი ამაზე ვმუშაობთ და სამომავლო გეგმებში გვაქვს ის, რომ გარდა მზის პანელებისა გამოვიყენოთ სხვა რაღაც მიმართულებები, რომელსაც დავნერგავთ და სხვანაირად კიდევ ერთხელ მოვიზიდავთ აი ამ ეკომეგობრულ სეგმენტს ჩვენთან. კონკრეტულად თუ შეგვიძლია დავაანონსოს, ასე ვთქვათ, რა მიმართულებების ათვისებას აპირებთ ამ კუთხით? დიახ, ვუფრთხილდებით როგორც ამ წყლიდან დაწყებული, ასე ვთქვათ, ყველა რესურს, რომელიც გადამუშავებაც არის შესაძლებელი, თუნდაც ამ კუთხით ვმეგობრობთ ისეთ კომპანიებთან, რომლებიც გვეხმარებიან ამაში, თუნდაც გადამუშავებაში დაგროვებული მასალის, ესე ვთქვათ, ნარჩენის თუნდაც, ანუ ამ მიმართულებებით ვმუშაობთ და ძალიან გვინდა რომ დავნერგოთ ესეთი პატარ-პატარა მიმართულებები ჩვენს სასტუმროში. მადლობა ძალიან დიდი და წარმატებებს გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი სხვა ბიზნესიც ჩაერთვება და აიტაცებს ამ ინიციატივას და მინდა წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ნინო ფალავანდიშვილი, სასტუმრო ბრინდ თბილისის მარკეტინგის მენეჯერი. მადლობა ანუკა შენ და მადლობა ნინოს საინტერესო სიახლეების გაზიარებისათვის. Revenue per employee კი ყოველწლიური ანგარიში მიმდინარე წელს გამოქვეყნა, რომელიც ასახავს იმ სარგებელს, რომელსაც კომპანია თითო დასაქმებული საშუალებით ყოველწლიურად იღებს. რამდენად ეფექტიანად იყენებენ უმსხვილესი კორპორაციები და მათი მმართველი დირექტორები ადამიანურ კაპიტალს. რეიტინგი ცხადია გასული წლის მონაცემებზე დაყრდნობით არის შედგენილი და ძირითადად ამერიკულ კომპანიებს ეხება, რომლის დეტალებსაც ახლა უკვე მარიამ ადამია გაგვაცნობს საქმიანი დილის ეთერში. მარიამ, დილა მშვიდობის. ანა რეიტინგი ერთგვარი საზომიც კი არის კომპანიების რეპუტაციისა და ადამიანური კაპიტალის გამოყენების ეფექტიანობის, ასევე ანალიზებს იმასაც, თუ სად იშოვება ფული და რომელი სექტორია ყველაზე მაღალშემოსავლიანი. ანგარიშის თანახმად შემიძლია გითხრათ, რომ ენერგეტიკა და კომუნალური მომსახურება ყველაზე მაღალშემოსავლიანი ბიზნესებია. მას მოსდევს ჯანდაცვა, მობილური კავშირები, ტელეკომუნიკაცია და ბოლოს საფინანსო მომსახურება. ასევე შედეგებიდან შეგვიძლია ვთქვათ, რომ 2018 წელს წინა წელთან შედარებით ყველა სექტორში პოზიტიური ტენდენციები გამოიკვეთა. ასეთია მოკლე მიმოხილვა, ახლა გადავიდეთ უშუალოდ კონკრეტიკაზე. რეიტინგში ლიდერი კომპანია Valero Energy Corporation-ია, რომელმაც 1 წლის განმავლობაში თითო დასაქმებულიდან 11,405,613 ამერიკული დოლარის ოდენობის შემოსავალი მიიღო. ანუ გამოდის, რომ ადამიანურ კაპიტალს ყველაზე ეფექტიანად სხვებთან შედარებით ენერგეტიკული კომპანიები იყენებენ თუ ეს? ანა, რადგან 25 კომპანიის მიერ შედგენილ რეიტინგში 17 ენერგეტიკული სექტორიდანაა. 3 კომპანია ჯანდაცვის მიმართულებიდან, 2 ფინანსურია და მხოლოდ ერთადერთი კომპანია დასახელდა ტექნოლოგიური. ეს კომპანია Apple-ია, რომლის სარგებელი თითო დასაქმებულიდან 2 მილიონ ამერიკულ დოლარს გაუტოლდა. რაც შეეხება Google-ს, რომელიც 25 ეულში ვერ მოხვდა მილიონის გენერირებას ახდენს წლიურად თითო დასაქმებულიდან. სამაგიეროდ
რუსიაში მოხვდა Netflix-ი, რომელიც 2 მილიონის სარგებელს ითვლის თანამშრომლიდან. რაც შეეხება ყველაზე დაბალი შემოსავლის მქონე კომპანიებს რეიტინგში, ძირითადად მომსახურების სექტორიდან დასახელდნენ ისეთი კომპანიები, როგორებიც არის მაგალითად Hilton Worldwide. სასტუმროების ქსელი თითო თანამშრომლის საშუალებით $44,726 ოდენობის სარგებელს ნახულობს. შემდეგ მოდის Starbucks-ი $84,958. McDonald's-ის შემოსავალი $100,119, Marriott International-ის კი $117,953. ანუ დაბალი შემოსავალი აქვთ ისეთ კომპანიებს, რომლებსაც აქვთ უმსხვილესი ქსელი მთელი მსოფლიოს მასშტაბით და სჭირდებათ ბევრი თანამშრომელი, ანუ ისინი, ვისაც ხარჯი მეტი აქვს, შესაბამისად მოგება თითო თანამშრომლიდან ნაკლები გამოსდით, ძალიან ლოგიკური დგება. ცხადია, ასია. ხარჯი უძურდებათ და შემოსავლები, რა თქმა უნდა, უმცირდებათ, განსხვავებით ენერგეტიკის სექტორისგან. ანგარიშში წერია, რომ იმ კომპანიის მმართველი დირექტორები, რომლებსაც დასაქმებულიდან ნაკლები სარგებელი აქვთ, ადამიანურ კაპიტალს ნაკლებად ეფექტიანად იყენებენ. რაც შეეხება შემოსავლებს, თითო დასაქმებულიდან ის ყოველწლიურად იზრდება ენერგეტიკის სექტორში და პარალელურად იზრდება დასაქმებულების ხარჯზე კომპანიის შემოსავლებით. შემოსავლების 70.8%-იანი ზრდა დაფიქსირდა გაგიკვირდებათ და KFC-შიც, მიუხედავად იმისა, რომ კომპანია შემოსავლების მაჩვენებლით რეიტინგში არ დასახელებულა. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ თანამშრომლებიდან შემოსავლის ზრდა განპირობებულია მათი გარკვეული რაოდენობის სამსახურიდან გათავისუფლებით. მადლობა მარიამ. ეს შემთხვევა არის ტრადიციულად, როცა ქართულ რეალობასთან დაკავშირებითაც შეიძლება ასეთი მასშტაბების მოგებაზე არ იყოს საუბარი, მაგრამ საინტერესო იქნებოდა მათ შორის ასეთი მონაცემების დათვლა და გაანალიზება. მადლობა მარიამ ადამიანს კიდევ ერთხელ საინტერესო ინფორმაციებისთვის. ჩვენ წინ სარეკლამო პაუზა ველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ჯერჯერ მანგანეზი გაფიცულ თანამშრომლებთან სასამართლო დავაში შედის. დამოუკიდებლობის დღისადმი მიწღვნილი ღონისძიებების ნაწილი ჩეკინ ჯორჯიას ბიუჯეტიდან დაფინანსდება. ელექტროენერგიის იმპორტი ისევ იზრდება, ამაზე ელექტროენერგეტიკული სისტემის ოპერატორის ბოლო მონაცემები მიუთითებს. გარდა ამისა, სტატისტიკის თანახმად გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით ექსპორტი პრაქტიკულად ნულოვან მაჩვენებელს მიუახლოვდა. საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობის გაყიდვასთან დაკავშირებულ პროცესში ეკონომიკის სამინისტროა ჩართული და სავარაუდოდ შენობა მალე გაიყიდება. ამასთან დაკავშირებით საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თავმჯდომარე მირინა ფუტკარაძემ პარლამენტში დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე განაცხადა, სადაც მაუწყებლის 2018 წლის ანგარიში წარადგინა. ფუტკარაძის თქმით, საზოგადოებრივი მაუწყებლის ახალი ოფისის მშენებლობა პოლიტიკოვსკაიას ქუჩაზეა დაგეგმილი. 2019-ში უკვე დაიწყო 3,400,000 ლარი უკვე ავიღეთ კრედიტი, შეძენილი იქნა გარკვეული ტექნიკური აღჭურვილობა, ხოლო 2019 წლის ბოლომდე 45 მილიონი მთლიანად უნდა გაიხარჯოს. ეხლა გამოცხადებული გვაქვს საკმაოდ ისეთი ტენდერი 28 მილიონიანი, სადაც PTS-ებთან მთელი ტექნიკური აღჭურვილობა არის, საკმაოდ დიდი ტენდერი არის და რეალურად წლის ბოლომდე ყველაფერი დაიფარება, ანუ წლის ბოლოს უკვე უნდა დამთავრდეს ტექნიკური გადაიარაღება. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე, რომელსაც ცოტა დეპუტატი ესწრებოდა, სხვათა შორის კითხვა დაისვა იმასთან დაკავშირებითაც დააფინანსა თუ არა მაუწყებელმა სტარტაპები მას შემდეგ, რაც ამის უფლება კანონის დონეზე მოითხოვა და მიიღო კიდეც დეპუტატების თანხმობით. აღმოჩნდა, რომ ამ მიმართულებით არც ერთი პროექტი განხორციელებული ჯერჯერობით არ არის. 2000 სტარტაპებთან დაკავშირებით საკმაოდ კრიტიკული ვიყავი, მეც თავიწოზე ვთვლი, რომ თავისი ბუნებიდან გამომდინარე, ან სტარტაპი არ უნდა დაგვერქვა, ან თუ სტარტაპს ვარ ქონდა ამ შინაარსით პროექტების დაწყებას ვაძლევთ საშუალებას, მაშინვე ხე პასუხი მჭირდება აი ამ პერიოდის განმავლობაში რა კონკრეტული პროექტები იყო და რა შედეგი მოგვცა. სტარტაპების გაცემასთან დაკავშირებით უფრო მუშაობა მიმდინარეობს, როგორ უნდა შეერჩეს რა კრიტერიუმები და ასე შემდეგ ამ მიმართულებით მე როგორც ვიცი მენეჯმენტი მუშაობს. და რაც შეეხება სტარტაპებთან, ბატონო რომ აქ ეთანხმები და თქვენც გეთანხმებით ბატონ კახარო, ჯერ არ არის დაწყებული არაფერი. Babylon Tower-ის მფლობელი კი MC Construction-ი გახდა. შენობას, რომელსაც აღსრულების ეროვნული ბიურო განმეორებით აუქციონზე 33%-იანი ფასდაკლებით ყიდიდა 24,990,000 ლარად გასხვისდა. მიმდინარე აუქციონზე კი მისი საწყისი ღირებულება 24,500,000 ლარი იყო. ბათუმში 47 სართულიანი Babylon Tower-ის მშენებლობა, რომელსაც თურქული კომპანია TAMJEO აშენებდა 2015 წლის ბოლოს უნდა დასრულებულიყო. მიწის ნაკვეთი მას რუსთავ
რუსთაველის ქუჩაზე ნომერ 30-ში აჭარის მთავრობამ პირდაპირ მიყიდვის წესით 2012 წელს გადასცა ქონება აუქციონზე სამინისტროს მიმართ ვალდებულების შეუსრულებლობის გამო არ გასულა პროექტი რუსთაველის 30-ში 168 ნომრიანი სასტუმრო სარნაკლებ 33 სართულიანი და 151 მეტრის სიმაღლის საცხოვრებელი კომპლექსის აშენებას ითვალისწინებს. ეს ვალდებულებები შესაბამისად ახალ მფლობელს გადაეცა. ჯორჯია მანგანეზმა კი გაფიცული თანამშრომლების მისამართით გუშინ სპეციალური განცხადება გაავრცელა. კომპანია განმარტავს, რომ მოლაპარაკებებსა და მედიაციისათვის თავის არიდება გაფიცვის დროს არის უკანონო და წარმომადგენელთა არა გამოყოფა განიხილება როგორც მიზანმიმართული მოქმედება, რათა არ მოხდეს დავის დარეგულირება მოლაპარაკების ფორმატში. ისინი აცხადებენ, რომ თითოეული დასაქმებული, რომელიც არ ცხადდება სამსახურში, მიიჩნევა უკანონო გაფიცვაში მონაწილედ. უკანონო გაფიცვაში დასაქმებულის მონაწილეობა არის კომპანიის დასაქმებული სამსახურიდან გათავისუფლების და დასაქმებულის მიერ კომპანიისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურების საფუძველი. ყოველივე ზემოთ მოცემულის გათვალისწინებით კი კომპანია იწყებს სასამართლოსა და სამართალდამცველებისათვის მიმართვის პროცესს, განმარტავენ ჯორჯიან მანგანეზში. საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ინფორმაციით 2019 წლის პირველ კვარტალში ფიქსირებული ინტერნეტ მომსახურეობების პენეტრაცია 2018 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 7%-ით არის გაზრდილი და ჯამში შეადგინა 74%. კომისია აღნიშნავს, რომ გაზრდილი არის მობილური კომპანიების ჯამური შემოსავალი და ამ წლის პირველი კვარტლის მონაცემით შემოსავლის ზრდა 3%-ით შეადგინა, რაც იურიდიული პირი აბონენტებისაგან მიღებული შემოსავლის 12%-იანმა ზრდამ განაპირობა. შემოსავლების ზრდა ფიქსირდა როგორც მობილურ ხმოვან, ასევე მობილურ ინტერნეტ მომსახურებაზეც. რაც შეეხება IPTV ტექნოლოგიას, 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით IPTV ტექნოლოგიის საცალო შემოსავალი 35%-ით, ხოლო აბონენტების რაოდენობა 25%-ით არის გაზრდილი. 30 მაისს სამხრეთ კორეული ავიაკომპანია Korean Air-ის სეულიდან თბილისის მიმართულებით ჩარტერულ რეისს შეასრულებს. აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით ამ დღესთან დაკავშირებით თბილისის საერთაშორისო აეროპორტში საზეიმო ცერემონიაც დაიგეგმა, რომელსაც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, საქართველოს აეროპორტების გაერთიანების დირექტორთან და ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელთან ერთად დაესწრებიან. საქართველოს აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით მთავრობა აქტიურად თანამშრომლობს კორეის რესპუბლიკასთან. 2019 წლის ზაფხულის სანავიგაციო სეზონის განმავლობაში ყაზახური ავიაკომპანია SCAT ნურ-სულთანიდან ბათუმის მიმართულებით დაიწყება ასევე რეგულარული საჰაერო მიმოსვლა. ნურ-სულთანი-ბათუმის საჰაერო ხაზზე რეგულარული რეისები 7 ივნისიდან 25 ოქტომბრამდე პერიოდში კვირაში 2 ჯერ ყოველ სამშაბათს და პარასკევს შესრულდება. ლუფთანზამ მიუნხენი თბილისის 2 ავიარეისი დაამატა და ჯამში მგზავრებს სამიმართულებით 9 ყოველკვირეულ რეისს შესთავაზებენ. სამშაბათს და შაბათს დაგეგმილი დილის რეისებთან ერთად ხელმისაწვდომი იქნება მეორე შუადღეს რეისებიც. სურსათის ეროვნული სააგენტო სეზონურობის გათვალისწინებით ნაყინის კონტროლს ააქტიურებს და სააგენტოს ინსპექტირების ჯგუფებმა ჩაატარეს 26 სახელმწიფო კონტროლი. ამ დროისათვის შემოწმდა როგორც ნაყინის საწარმოებში არსებული ვითარება, ასევე სარეალიზაციო ბაზარზე განთავსებული პროდუქცია. მონიტორინგის ფარგლებში დედაქალაქში და რეგიონებში ლაბორატორიულად გამოკვლეულია სხვადასხვა დასახელების ნაყინის 15 ნიმუში, რომელთაგანაც დარღვევა არც ერთში ამ დროისთვის არ არის გამოვლენილი. კაჭრეთის სასტუმრო ამბასადორში მევენახეთა კონფერენცია ჩატარდა, რომლის მთავარი თემაც მევენახეთა სექტორში არსებული გამოწვევები და მათი გადაჭრის გზები იყო. გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატის განმარტებით მსგავსი კონფერენცია პირველი არის საქართველოში და ის მომავალშიც აუცილებლად ტრადიციულ სახეს მიიღებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ღვინის ხარისხიანი ღვინის 80%-ის წარმატება ვენახს ეკუთვნის, შესაბამისად რამდენადაც სწორად იქნება და ხარისხიანად ვენახი მოვლილი, იმდენად ხარისხიანი ღვინო გვექნება
ეს ინიციატივა ძალიან მნიშვნელოვანია, აუცილებლად ყოველწლიურად ჩატარდება. ეს კონფერენცია არის პლატფორმა, სადაც შესაძლებელი იქნება მევენახეებმა დასვან ის კითხვები, იმ პრობლემატურ საკითხებზე და იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს მათ წინაშე დგას და შესაბამისად იმ უახლეს თანამედროვე მეთოდებით გადაჭრის ხერხები მოიძებნოს, რომელიც აუცილებელი არის ამ პრობლემის გადასაწყვეტად და შესაბამისად განვითარდეს მევენახეობა ისე, როგორც დღეს წამყვან ევროპულ მეღვინეობის ქვეყნებშია. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გურჯაანში მევენახეების კონფერენციის ჩატარება. იცით რომ გურჯაანის მუნიციპალიტეტი არის მეღვინეობის მუნიციპალიტეტი და ამ კუთხით ჩვენ გვინდა კიდევ ერთხელ შევკრიბოთ ის ფერმერები, მეღვინეები, რომლებმაც შეძლეს და უკვე წარმატებულად განახორციელეს თავიანთი მარნის როგორც პრეზენტაციები, ისე ვიზიტორთა მოსიდვა. 26 მაისს თელავში დაგეგმილ გამოფენებში მონაწილეობის მსურველებმა კი რეგისტრაციის გასავლელად და ნებართვების მისაღებად განაცხადებით მერიას უნდა მიმართონ. ამაზე კახეთის ნიუსთან საუბრისას თელავის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრის დირექტორმა გააკეთა განმარტება, როგორც ზაქარია რაზმაძე აღნიშნავს, ხელნაკეთი ნივთების ხალხური რეწვის და ღვინის გამოფენები, რომელიც მოედანზე გაიმართება, წინა წლებისგან განსხვავებულად მოეწყობა. რაზმაძე განმარტავს, რომ თელავის მოედანზე დაგეგმილ ღვინის და ხალხური რეწვის ნიმუშების გამოფენაში მონაწილეები ტურიზმის დეპარტამენტის დაფინანსებით და ინიციატივებით არიან შერჩეულები და მისივე თქმით, სხვა მონაწილეებს, ვისაც გამოფენაში მონაწილეობა სურს, უნდა მიმართონ თელავის მერიას და შეთანხმების მიხედვით ქალაქის სხვა ტერიტორიაზე მოახდენენ საკუთარი ხელნაკეთი ნივთების თუ ნებისმიერი სახის პროდუქტის გამოფენას. შეერთებული შტატების უცხოური კერძო ინვესტიციების ორგანიზაცია კავკასიაში კონკრეტული პროექტის განვითარებაში ინვესტიციას დებს. ამერიკის ხმა ვაშინგტონში გაფორმებული ხელშეკრულების შემდეგ ვრცელი სიუჟეტი მოამზადა, რომელსაც საქმიანი დილის მაყურებელს ვთავაზობთ. რეპორტაჟში ორგანიზაციის პრეზიდენტი საქართველოს ბიზნეს გარემოსაც აფასებს. 14 მაისს ვაშინგტონში ოპიკში საზღვარგარეთ კერძო ინვესტირების კორპორაციაში ხელი მოეწერა შეთანხმებას, რომლითაც ფოთის პეის ტერმინალში 50 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. ეს საქართველოში და კავკასიის მთელ რეგიონში უდიდესი მოცულობის სესხია, რომელიც ოპიკმა ერთი კონკრეტული პროექტისთვის გამოყო. 120 მილიონი დოლარის ღირებულების ინფრასტრუქტურული პროექტი საქართველოსთვის უაღრესად მნიშვნელოვანია, რადგან ეგრეთ წოდებულ მძიმე ინფრასტრუქტურის კატეგორიას განეკუთვნება და სხვა სახის ბიზნესებისთვისაც სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს. როდესაც ოპიკი კერძო სექტორთან თანამშრომლობს, ჩვენ არა მხოლოდ იმ პროექტისთვის ავამუშავებთ თანხას, არამედ სხვა პროექტებისთვისაც ხელსაყრელ გარემოს ვქმნით. ამ თანხის ჩადება თავისთავად ეკონომიკურ ზრდას იწვევს, მაგრამ ის ფაქტი, რომ შეერთებული შტატების მთავრობა მსოფლიო კლასის ოპერატორთან თანამშრომლობს, მსოფლიოს აჩვენებს, რომ საქართველო ბიზნესისთვის ხელსაყრელია. პრემიერ-მინისტრის და მთავრობის მიერ გატარებული რეფორმები უფრო მეტი ინვესტიციის შექმნას გააგრძელებს. ოპიკი საქართველოში 90-იანი წლებიდან მუშაობს და 60-ზე მეტი პროექტისთვის 625 მილიონ დოლარზე მეტი ოდენობის სესხი უზრუნველყო. ოპიკის პირველი პროექტი 20 წლის წინ 1999 წელს მარიოტის და ქორთიერად მარიოტის მშენებლობა განახლებით დაიწყო. ამან ტურიზმის სექტორი გააჩინა. ამის შემდეგ ოპიკმა სხვადასხვა სექტორის დაფინანსება განახორციელა. მათ შორის სოფლის მეურნეობის, ტურიზმის, წარმოების, საავადმყოფოების, სასტუმროების და ფრანჩაიზების, როგორიცაა ვენდის, დანკინ დონატსი. პროექტები უცვლელი ტემპით არ მუშავდებოდა, რადგან ამ საქმეზე ამერიკელი ინვესტორების მონაწილეობა ახდენს გავლენას. იმის და მიხედვით თუ საქართველოში რა ხდებოდა, პირობები ყოველთვის არ იყო შესაბამისი იმისთვის, რომ ამერიკელი ინვესტორებს საშუალება ჰქონოდათ საქართველოში ინვესტიცია განახორციელებინათ. საკმაოდ დიდი დრო მოვანდომეთ ამ დღევანდელ მოსვლას, 5 წელი მოვუნდით მუშაობას, რომ ხელი მოგვეწერა ამ ხელშეკრულებას და იმედი გვაქვს, რომ ძალიან მალე უკვე საქართველოს კიდევ დამატებით ერთი ტერმინალი ექნება, თანამედროვე საზღვაო ტერმინალი შეემატება. ამ შესაძლებლობები ჩნდება გაცილებით უფრო დიდი გემების შემოყვანის ფოთის პორტში და რაც თავარია, უფრო მეტი ადამიანი დასაქმდება, უფრო მეტი ტვირთი გაევლის საქართველოზე, უფრო მეტი შემოსავალი დარჩება ქვეყანას, რაც საბოლოო ჯამში ქვეყნის ეკონომიკური განვითარების, რა თქმა უნდა, თავარი მამოძრავებელი ძალაა და ეკონომიკური განვითარება თავისთავად გულისხმობს მეტ უსაფრთხოებას და მეტ განათლებას და ასე შემდეგ. ეს არის კიდევ ერთი
ინვესტიცია ამერიკის შეერთებული შტატებიდან 50 მილიონი დოლარი, რომელიც მოხმარდება ფოთის სპორტის გაღრმავებას, რაც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის როგორც სატრანსპორტო დამაკავშირებელი ფუნქციის განვითარებისთვის, ეს ასევე მეტყველებს იმ მაღალ თანამშრომლობის ხარისხზე, რომელიც ამერიკულ და ქართულ კომპანიებს შორის არსებობს. საქართველო არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მიმღები ოპიკის ინვესტიციებისა და ეს გამომდინარეობს იმ ასე ვთქვათ ბიზნეს გარემოდან, რომელიც შექმნილია საქართველოში და იმ სტრატეგიული ინტერესებიდან, რომელიც ამერიკას გააჩნია ჩვენ რეგიონთან მიმართებაში. სტრატეგიული ბუნების ინფრასტრუქტურულ პროექტში ამერიკული მონაწილეობა ნათლად აჩვენებს, რომ ამერიკას საქართველოს პარტნიორობა წარმატებით გრძელდება და სხვა კერძო ინვესტორებისთვისაც ნათელი მინიშნებაა, რომ საქართველოში საქმიანობისთვის ხელსაყრელი და საიმედო პირობები არსებობს. გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ძველ თბილისში სამშენებლო მიმართულებით ახალი რეგულაციები ამოქმედება, გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით უკვე მიღებულია და როგორც თბილისის მერმა კუშინ განაცხადა, ახალი რეგულაციების შესახებ დეტალური პრეზენტაცია უახლოეს მომავალში გაკეთდება და ჩვენც მეტი დეტალი გვეცოდინება. იქამდე ამ თემაზე საქმიანი დილის ეთერში უნდა ვისაუბროთ. გენგეგმის ერთ-ერთი ავტორი მერაბ ბოლქვაძე გვერდება სტუდიაში, თათია ჩაფიჩაძესთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დილა მშვიდობის. მოკლედ კუშინ გავიგეთ უკვე ბატონო მერაბ იმის შესახებ, რომ სამშენებლო რეგულაციების მიმართულებით მერია გეგმავს კონკრეტული რეგულაციების შემოტანას ძველ თბილისში. პირველ რიგში თქვენ როგორც გენგეგმის ერთ-ერთი ავტორისგან და თემის პროფესიონალისგან გვაინტერესებს როგორია ხედვა და ასე ვთქვათ გენგეგმის მიხედვით როგორ არის ეს ყველაფერი განსაზღვრული, როგორ უნდა შეინარჩუნოს თბილისის ერთის მხრივ ის ძველი თბილისის ისტორიული ნაწილი, ისე რომ იყოს იერსახე შენარჩუნი და მეორეს მხრივ მოხდეს განვითარება ძველი თბილისის იყოს ის მომგებიანი კომერციულად და ასე შემდეგ. თუ შეიძლება თქვენი ხედვა და პოზიციაც გაგვიზიაროთ ამ თემის გარშემო. პირველ ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ის რაც თბილისში ჩამოსვლელებს და აქაურებს მოგწონს, ეგ არის სწორედ ძველი ქალაქი და ის გარემო, რაც თბილისს აქვს სწორედ ამ ნაწილში. თორე ის აჩქარაა, ხო სტუმარი ჩვენ რო ჩამოგდის ან ტურისტული რაღაც პოტენციალი იზრდება გლდანში და ვარზიშუბანში არავინ მიდის. ამიტომ ეს არის უმკაცრესად დასაცავი არეალი თბილისისთვის და სწორედ ამ არეალის დაცვისთვის მიწათსარგებლობის გენერალურმა გეგმამ რამოდენიმე პროექტზე ხაზგასმა გააკეთა. თქვენ იცით, რომ გენერალური გეგმა მუშავდება ზოგადი სახის დოკუმენტია, მაგრამ ის შემდეგ პროექტებს ახალისებს და შემდეგ პროექტებს გეგმავს. თემატურია ეს თუ კონკრეტულად დარგობრივი მიმართულებებით. ერთ-ერთი ესეთი უმნიშვნელოვანესი პროექტი ჩვენი აზრით გახლავთ ის, რომ თბილისის ცენტრალურ ნაწილში, იქ სადაც ისტორიული ნაწილი და ბირთვია, სამწუხაროდ მთებზე დაიწყო ურბანული ცოცვა, რაც ძალიან საშიშია ჩვენი ქალაქისთვის და მოქალაქეები შენიშნავდნენ, რომ მახათასა და თაბორისა და მთაწმინდის მიმართულებით გაჩნდა რამოდენიმე შენობები ჩდება, რომლებიც ნელ-ნელა იწევს მთებისკენ და ბუნებრივი სახით უნდა შევინარჩუნოთ მთები ჩვენ. ამიტომ აუცილებელია თემატური ერთი მნიშვნელოვანი პროექტის შესრულება, რომელიც დაადგენს განაშენიანების კონტურს. გენერალურ გეგმაში ზოგადად ეს არის მინიშნებული, მაგრამ კონკრეტულად იქნება განსაზღვრული, სადამდე შეიძლება ავიდეს განაშენიანება, ან უკვე აღარ ავიდეს და შეჩერდეს და ამავე დროს ამ ბოლო განაშენიანების პერიფერიებზე, ასე ვთქვათ, ამ ზონების პერიფერიებზე, რა სიმაღლის შენობების განთავსება არის შესაძლებელი. ასეთი პროექტის გაჩენა არის აუცილებელი, ამავე დროს შესასრულებელი იქნება და დასადგენი ხედვითი კორიდორების არეალები, შესაბამისად წერტილები იქნება, წერტილების იდენტიფიცირება საჯარო სივრცეებიდან და გასაკეთებელი ასეთი სამუშაო, რომელმაც თბილისის სურათი, ასე ვთქვათ, პანორამული ხედები, რაც ქალაქს აქვს და რაც ძალიან გასაფრთხილებელია, იყოს მასზე მუდმივი ზრუნვა და ყურადღების საგანი უნდა იყოს. აქვს ახმის ორი წერტილი ქალაქს, აქვს გარე ახმის ზედა წერტილები, მაგალითად საჯარო სივრცეებიდან, თაწმინდიდან, მახათასვიდან, თაბორიდან, მამა დავითის სიბრტყიდან და აქვს ქალაქის სიბრტყეზე კიდევ ასეთი მნიშვნელოვანი დერეფნები და ახმის არეალები, რომელზეც პროექტია შესასრულებელი შემდეგი ეტაპისა, რომელმაც
ამ თვალსაჩინით უნდა დაიცვას ისტორიული ქალაქი. რამდენიმე ტიპის ზონა არსებობს თქვენ საუბრობდით ეთერს მიღმაც, რომ რამდენიმე ტიპის ასე ვთქვათ, რამდენიმე ნაწილად იყოფა ეს რეგულაციები, რაც შეიძლება გავრცელდეს და ყველგან სხვადასხვა ტიპის დაცვა შეიძლება მოხდეს. თბილისში გახლავთ ისტორიული ზონა გახლავთ რეგულირების ზონა. კონკრეტულად ეს ზონები დადგინდა იმის მიხედვით, რომ რა რაოდენობის კულტურული ძეგლებია, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებია, ქუჩათა ქსელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და შესანარჩუნებელი. მორფოლოგია როგორია, განაშენიანების და სტრუქტურა, თვითონ ქალაქ გეგმარებითი, აი ამის მიხედვით სად რა უნდა იყოს აუცილებლად გათვალისწინებული გარდა სართულიანობისა და ვთქვათ რაღაცა სწორედ მორფოლოგიური და სტრუქტურული წყობით სხვადასხვა არეალები, სხვადასხვა წლების მშენებლობებია და სწორედ ეს არის გასათვალისწინებელი. იქ განაშენიანების სიმკვრივე არის მნიშვნელოვანი, ქუჩათა ქსელია მნიშვნელოვანი და ზოგადად ასეთ ტერიტორიებზე პროექტებმა უნდა შეძლოს გამოვლენა ასეთი განსაკუთრებული სამშენებლო არეალების. შესაბამისად, იქ აუცილებლად უნდა იყოს შეზღუდვები დიდი სამშენებლო განვითარებები ძველ ქალაქში არ არის მიზანშეწონილი. შეიძლება იყოს დასავლური ბევრი ქალაქი მიმართავს ფეხმავალთა ზონებს აჩენს, ეს ტენდენცია ნელ-ნელა თბილისი ჩდება. მწვანე რეკრეაციული არეალებს უნდა ძალიან დიდი ყურადღების მიქცევა და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენზე უფრო მდიდარ ქალაქებს უჭირს ამ ზონების, ასე ვთქვათ, დაცვა და კარგად შენარჩუნება. ამიტომ საგადასახადო პოლიტიკის თვალსაჩინით იქნება შესამუშავებელი გარკვეული ნაბიჯები, რომ იქ მოქმედმა ინვესტორებმა შეძლონ განხორციელება ძალიან კარგი სამიზნეების. რამდენჯერმე თქვა ბიზნესის მხრიდანაც, რომ ითხოვენ ისინი კონკრეტული გადასახადებისგან გათავისუფლებას. აი როგორ შეიძლება მოხდეს? ეს უნდა იყოს რაღაცა ერთ ლოკაციაზე, ერთი ბიზნესის მხრიდან პროექტის შექმნა, თუ აი რანაირად მოახერხეს სხვა ქალაქებმა, როგორ მოხდა ის, რომ თქვა დაცული იყოს ბიზნესის ინტერესიც არსებობდეს ინვესტიციის ჩადების, მეორე სრულ შენარჩუნებული იყოს და ასევე გათვალისწინებული იყოს მოქალაქეების მოთხოვნებიც და ვიცით რომ დღეს ძალიან რთულად არის მოქალაქეებთან მოლაპარაკების პროცესში განსაკუთრებით როცა საქმე ძველ თბილისს ეხება და იქიდან გამოსულ ძალიან ჭირს. რაგეღა ჩვენ ვთვლით საზოგადოება ყველა რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი არეალი ქალაქისთვის. იმთავითვე უნდა შევთანხმდეთ და ეს ინვესტორებმაც უნდა იცოდნენ რომ ეს არ გახლავთ ის ტერიტორიები სადაც შეიძლება დიდი მოგებები ნახო იმთავითვე და ამ მოგებებს ნახავენ, მაგრამ სხვა კუთხით. და იქ დიდი სამშენებლო განვითარებები, რომ კოეფიციენტები მოუმატონ და ისა შეუძლებელი დაუშვებელია. თქვენ იცით, რომ კოეფიციენტების მატება ისედაც აკრძალულია. ძველ ქალაქში საერთოდ კატეგორიულად მიუღებელი. ამიტომ საგადასახადო შეღავათები და ამაზე ფინანსისტები, ხელოვნებათმცოდნეები, ამ დარგის სპეციალისტები ერთად უნდა დასხდნენ და იფიქრონ, რა წინადადებები შეიძლება იქნას გადადგას ქალაქმა იმისთვის რომ გარკვეული შეღავათები შეექმნათ ინვესტორებს რომ გადარჩეს ძველი ქალაქი. ბატონო, გენგეგმასთან დაკავშირებითაც, როდესაც რაღაცების შეზღუდვაზე ვსაუბრობთ, ასად ნებართვებზე ვსაუბრობთ, მე იყო ის ასევე ისეთი თქვათ ინფორმაცია გაათვალისწინებული, რომელიც უკვე არსებულ ინვესტორს რეალურად უცვლის რიგ შემთხვევებში იმ რეალობას, რომელიც მათ დღეს აქვს. ზოგ შემთხვევაში იყო მერიისგან მათ შორის ნათქვამი, რომ ჩანაცვლება მოხდება, ანაზღაურება მოხდება, მოკლედ შეთანხმებაა საჭირო. იმ რეგულაციებში, რომელიც სულ ცოტა ხანში უფრო ფართო პრეზენტაციით უნდა შევიტყოთ. იქნება თუ არა არსებულთან დაკავშირებით რაიმე კორექტირება საჭირო, მათ შორის გაცემულ ნებართვებზე, დაწყებულ მშენებლობებზე, ან იმ პროექტებზე, რომელიც დღეს ნაწილობრივ განხორციელებული არის. რაიმე ფორმით დღეს იქ არსებულ ინვესტიციებს და ამ ინვესტიციის პატრონებს დაჭირდებათ, რომ საკუთარ გეგმებში ცვლილებები შეიტანონ? მეთოდოლოგიურად აქ იქნება ასეთი ნაბიჯები გადასადგმელი. ზოგზე გაცემულია მშენებლობის ნებართვა, ზოგზე დაწყებულია, მოქმედ სწორედ ეს იქნება დასალაგებელი იმ თვალსაჩინით, რომ ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით, როცა მშენებლობის ნებართვა გაცემულია, მაგრამ არ არის დაწყებული მშენებლობა. რა მეთოდოლოგიის გარდა ის, როცა ზედაზღვარზე ვსაუბრობ, თქო, სადამდე შეიძლება იყოს განაშენიანება, ან იგივე გზების დაგეგმასთან დაკავშირებით, როცა მიდის იმაზე უკვე ფიქრი, რომ აი რამდენი თქო ავტომანქანის გატარება შეუძლია ამ გზას, შესაბამისად რა დატვირთულობის
შეიძლება იყოს იქ მოსახლეობა. Აი ეს თუ უკვე არის დათვლილი და აქედან გამომდინარე შეგიძლიათ თუ რა გითხრათ, თუნდაც იმ ზღვარ ზემოთ გაცემულ ნებართვებს რა ბედი ელოდება ან დაგეგმილ პროექტებს რა ბედი ეწევა? ნუ თქვენ იცით რომ გეგმაზე უფრო მკაცრი დოკუმენტია და რეგულირება ხდება ძველ ქალაქში კანონით კულტურული მემკვიდრეობის შესახებ. სადაც ჩვენ დაუშვით შეცდომა, სწორედ ეს კანონი დავარღვიეთ და კანონის დარღვევა ბუნებრივია დაუშვებელია. ამიტომ ყველა ასეთ შემთხვევაში იქნება კონკრეტული განხილვის საგანი ესა და ბუნებრივია ეს უნდა რეგულირდებოდეს ამ კანონით მხოლოდ და მხოლოდ. ეს გახლავთ გაცილებით მკაცრი მოთხოვნია, ისა წინაპირობები აქვს აი ამ კანონს. პარალელურად თქვენ იცით რომ არსებობს კულტურული მემკვიდრეობის საბჭო არსებობს ამისი სპეციალისტების ხედან და ამასთან დაკავშირებით მსჯელობენ და ყველა ეს საკითხი უნდა გადაწყვეტეს ამ დარგის სპეციალისტებთან ერთად. გენერალურ გეგმის ფარგლებში წინანდელ პროექტთან ერთად ერთ პროექტზე მინდოდა გამემახვილებინა კიდევ ყურადღება თქვენ გახსოვთ იყო კიდევ მე ამას განაცხადა ამის შესახებ და ძალიან კარგი იქნება თუ ეს პროექტი შედგება. ეს გახლდათ აბანოთუბნიდან 300 არაგვერდიკა აბანოთუბნიდან სანაპიროს გასწვრივ საქალაქო ბულვარის შექმნის შესახებ პროექტი რომელიც ვიცის შვედია სატრანსპორტო საკითხებსაც შეიცავს ამაზეც სასურველია კონკურსი გამოცხადეს ძველ ქალაქშია სწორედ ეს არეალი ისიც შესძენს იქ რეკრეაციული ფუნქციის ასე ვთქვათ დიდ სივრცეს ქალაქს და რამოდენიმე პროექტი იყო გენერალური გეგმის მიერ ადრე დამუშავებული ჩვენი კოლეგების მიერ რომელიც მოითხოვს გადახედვას ინიცირებული რომ შემდეგ ეტაპზე ძველ ქალაქში ასეთი პროექტები შედგა. ის რეგულაციები და ის დოკუმენტი რომელზეც მუშაობა მიდის და როგორც გუშინ გავიგეთ უახლოეს პერიოდში უფრო დეტალური პრეზენტაციით იქნება საზოგადოებისათვის წარდგენილი. იქნება თუ არა იგივე თქვენ კანონი ახსენეთ და კიდევ ის ვალდებულება რომელიც სწორედ კულტურულ ძეგლების მიმართ გვაქვს. ისეთივე ძალის და დაჭირდება თუ არა ისეთივე ბიუროკრატიის გავლა როგორც გეგმის შემთხვევაში იყო. როდისთვის შეიძლება რომ ეს რეგულაციები უკვე ძალაში შევიდეს და დაიწყოს მათ შორის საუბარი იმ ბიზნესთან, იმ მაცხოვრებლებთან, რომლებიც იქ არიან და საკუთარი მომავლის გადაგეგმა. ანუ როდის ექნებათ მათ პირველად ინფორმაცია რა უნდა გააკეთონ იმისთვის რომ არც დაზარალდნენ და არც კონფლიქტში არ მოვიდნენ კანონთან იქნება თუ დედაქალაქის მთავრობასთან. ნუ ეხლა სამწუხაროდ მე ვერ გეტყვით. მე არ ვარ გაცნობილი ამ სამუშაოს. ალბათ იქნება შეხვედრა ამის შესახებ და სპეციალისტები გაეცნობიან. დარწმუნებული ვარ რომ მასში ხელოვნებაცოდნეები ამ დარგის სპეციალისტები მონაწილეობდნენ. თუ დაველოდოთ ამ მოვლენებს რამოდენიმე დღეში ალბათ გვეთქვიან. ზოგადად ძალიან კარგია რომ ძველ ქალაქზე מחვილდება ყურადღება და სასახად მნიშვნელოვანი არის, მაგრამ როგორც უსაფრთხოების, ასევე სხვა ბევრი თქვენ გითხრათ რომ კონკრეტული ლოკაციები შეიძლება ამოღებული იქნას, რაც ადრე იყო და ასევე დაემატოს იქიდან გამომდინარე, რომ თქვათ ბევრი წლის შემდეგ მოხდა გეგმაზე ახლიდან მუშაობის მიბრუნება და ბევრმა ქუჩამ და ტერიტორიამ შეინარჩუნა უბრალოდ ამ ეტაპზე დაემატება ის ისტორიულ ნაწილს. რამდენი ასეთი ლოკაცია გვაქვს? რა ნაწილ შეიძლება შეეხოს ეს თბილისისას და თუ შეგვიძლია რაღაც კონკრეტული ის და საერთოდ იცით აი ზონის ცვლილება და აი კულტურული განსაკუთრებით კულტურული მემკვიდრეობის დამცავი ზონების ცვლილება ეს ძალიან შრომატევადი პროცესია, ამას მთავრობა ადგენს შემდეგ და მანამდე ხდება კვლევა ამ არეალების შესაძლებელია თუ არა ზონის ცვლილება და სად არის ამისი შესაძლებლობა. წლები როცა გადის რაღაც გარკვეული შენობები უკვე ისტორიული ხდება, შეიძლება რაღაც არეალში მოემატოს ამ ზონას, მაგალითად რეგულირების ზონას, ან რაღაც არეალში მოაკლდეს გარკვეული გარემოების გამო. დიახ, მაგრამ ამისთვის აუცილებელია საპროექტო კვლევა, საპროექტო დოკუმენტაციის შედგენა, რომელმაც უნდა დაასაბუთოს, რომ ამ გარემოებების გამო არის ეს ცვლილება საჭირო. ასეთები იყო თქვათ რომელიმეს ჩამოერთვა ეს სტატუსი თქვათ არასწორად განაშენიანების გამო რაც ბოლო წლებში ჰქონდა. გენერალური გეგმის ფარგლებში მე როგორც მახსოვს 1-2 შეთავაზება იყო წინადადება რეგულირების ზონის მომატების. ეხლა ევროპის რამოდენიმე ქალაქმა მოუმატა დაცვის ზონის არეალი, ბორდოში იყო ასეთ შემთხვევა, მოიმატა
რამოდენიმე ქალაქმა მოხდა ისე რომ პირიქით შეგვეცა რომ უფრო კარგად მოევლა, მაგრამ ამას ყველაფერს იცით, აი ეს გადაწყვეტილება რომ აქ მოუმატოთ, ამას უნდა საპროექტო კვლევა. აი რამდენად იძლევა თბილისი იმის საშუალებას, როდესაც ესე იზრდება ქალაქი, უამრავი მოსახლეობა, ავტომობილების გადაადგილება, რამდენად არის რესურსი იმის, რომ იგივე რიგი ქუჩები დაიმატოს, სადაც საფეხმავლო იქნება ავტომობილებით გადაადგილება აკრძალული იქნება, იგივე მარჯანიშვილის შემთხვევაში რაც დაემატა, ხო რთულია ცოტა ქალაქისთვის, რომელიც ამდენ ტურისტს მასპინძლობს და ასეთი მასშტაბით იზრდება, ასე ვთქვათ, რაღაც კონკრეტული შეზღუდვები კიდევ დაწესდეს. რა უნდა გააკეთოს მერიამ, რომ ეს რაღაცა კოლაფში არ გადაიზარდოს და სწორად იყოს გათვლილი, შესწავლილი და შენარჩუნებული. ნუ ამისთვის მე როგორც ვიცი, სრულდება ახლა ტრანსპორტის მასტერპლანი. ის არ გულისხმობს მხოლოდ მანქანები გავატაროთ. პირიქით, ეს არის კომპლექსური პროექტი. ფეხმავალთა სიფრთხეების უპირატესობით და ფეხმავლების უპირატესობით. ჩვენ თუ გვინდა ეკოლოგია, თუ გვინდა ჯანმრთელი გარემო, ბუნებრივია იქნება რაღაც შეზღუდვები ინდივიდუალური ტრანსპორტისთვის. იერარქია ამისი ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია ფეხმავალი, ველოტრანსპორტი, საჯარო ტრანსპორტი უპირატესად და თუ დარჩება რაღაც საშუალება ინდივიდუალური ტრანსპორტი არ დარჩება მიბრძანდნენ აპატიეთები. მას სხვა გზა არ არის, იცით, ქალაქები მიდიან საჯარო ტრანსპორტის განვითარებაზე და თბილისსაც უპირატესად აი ეს მიმართულება აქვს როგორც ყველა დასავლურ ქალაქს. დაველოდოთ მე ის პრეზენტაციას, ითქვა რომ სამშენებლო ნაწილი ინფორმირებულია და მოწონებულია მათი გეგმა, იმედი მაქვს სწორად იქნება და კიდევ ერთხელ სხვა დროსაც შევაჯამებთ უკვე მერიის და თქვენთან ერთადაც რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესო გეგმა და პროექტი არის, რომელზეც დაძნებულია რომ კიდევ ბევრ საინტერესო დეტალს გაუზიარებთ ჩვენს მაყურებელს. მადლობა ბატონ მერაბ პოლქვაძე, თბილისის გენერალური გეგმის ერთ-ერთი ავტორი, სიტი ინსტიტუტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი იყო საქმიანი დილის სტუმარი. ნახლა ფრენების განრიგს გადავხედოთ, გრძელვადიან ამის პროგნოზს და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით.
განსახორება დაფინანსების სახალ 650,000 ლარიან გრანტების პროგრამას იწყებს ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ახალი საგრანტო პროგრამა ინოვაციური პროექტების დაფინანსებას გულისხმობს. სამინისტრო განმარტავს, რომ პროგრამის მეშვეობით ქართული მიკრო, მცირე და საშუალო საწარმოები ინოვაციური პროდუქტის პოზიციონირებას გლობალურ ბაზარზე მოახდენენ. რას გულისხმობს ეს საგრანტო პროგრამა, რომელზეც გუშინ პრემიერმა ჭიტეში ისაუბრა უფრო ვრცლად, ამასთან დაკავშირებით ავთანდილ კასრაძე ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელი უფრო მეტ ინფორმაციას საქმიანი დილის მაყურებელს მიასწრის. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. გუშინ გაიმართა პრეზენტაცია ახალი პროგრამის, რომელიც 650,000 ლარიან გრანტებს მოიცავს. ეს არის ჯამური თანხა, რას მოიცავს, ვისთვის არის განკუთვნილი და რა პროექტებზე არის საუბარი. მიუხედავად იმ ჩამონათვალისე, რომელიც უკვე გავაკეთე, უფრო მეტი დეტალი რომ გითხრათ, ვის შეუძლია განაცხადი გააკეთონ, გუშინ უკვე დაიდო საგრანტო პირობები პრინციპში ვებგვერდს. დიახ. მოგესალმებით, პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მართლაც უმნიშვნელოვანესი პროგრამა დავიწყეთ გუშინ, რომელიც გამოაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა. ეს არის სრულიად ახალი შესაძლებლობა ქართველი სტარტაპერებისთვის, ქართველი ინოვატორებისთვის, რომ ის ჩვენ მოგეხსენებათ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს აქამდე მქონდა მხოლოდ 100,000 ლარიანი საგრანტო პროგრამა, რომელიც რა თქმა უნდა გრძელდება და 31 მაისს კიდევ ერთ ახალ საგრანტო პროგრამას გამოვაცხადებთ. ეკონომიკის მინისტრი ქაბატონი ნათია-თურნავა დაანონსებს კიდევ ახალ პროგრამას 100,000 ლარიანს. რაც შეეხება შემდგომ ეტაპს, შემდგომი ეტაპი, როგორც წესი სახელმწიფოს მხრიდან არ იყო ხოლმე მხარდაჭერილი და სახელმწიფო ამბობდა, რომ ეხლა უკვე მზად ხართ კერძო სექტორიდან დანარჩენი ინვესტიციების მოზიდვის. როგორც აღმოჩნდა, კერძო სექტორი არ არის მზად, რომ ინოვაციურ პროდუქტში ფული ჩადოს და ამ მიმართულებით სახელმწიფომ კიდევ შემდგომი ნაბიჯი გადადგა იმისთვის, რომ წაახალისოს კერძო სექტორის ჩართულობა ინოვაციური ბიზნესის დაფინანსების პროცესში. 650,000 ლარიანი საგრანტო პროგრამაზე, როდესაც ვსაუბრობთ, რეალურად ჩვენ ვსაუბრობთ 1,300,000 ლარიან პროექტების, ინოვაციური პროექტების დაფინანსებაზე. ეს არის უპრეცედენტოდ მაღალი მასშტაბის ეს არის თანამონაწილეობის კომპონენტი და თუ ინოვაციურ სტარტაპს უნდა 650,000 ლარის მოპოვება სახელმწიფოსგან, მან პროექტი სახელმწიფოში უნდა შემოიტანოს 1,300,000 ლარის ღირებულების პროექტზე, გაწერილი ბიზნეს გეგმით, რას მიცემს სტარტაპს, განვითარების რა ეტაპს შეძენს, ბაზრებზე როგორ გავა და ასე შემდეგ. და შესაბამისად სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსდება იმ შემთხვევაში, თუ საინვესტიციო საბჭოს მიერ მოწონებული იქნება ეს ინოვაციური პროექტი, ის დაფინანსდება სახელმწიფოსგან ნახევარი თანხით, ხოლო ნახევარი თანხას მას აქვს ვალდებულება, რომ მოიტანოს აუცილებლად კერძო სექტორისგან, არავითარ შემთხვევაში სხვა სახელმწიფო სახსრებისგან. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ წავახალისოთ კერძო სექტორი. მოპოვებული თანხა უნდა იყოს, ანუ ინვესტიცია უნდა იყოს, ან სასესხო ხელშეკრულებით მიღებული თანხა უნდა იყოს, თუ შეიძლება პირადი კაპიტალი რაღაც კონდეს, იგივე რეინვესტირებისათვის განკუთვნილი თანხა, რომელსაც რეალურად ჯერ აგროვებს, ესა თუ ის კომპანია მოგების ნაწილს ინახავს იმისთვის, რომ რაღაცა პროექტისათვის ერთიანი თანხა ჭირდება და ამ ფორმითაც შეიძლება იყოს თანამონაწილეობა დაფიქსირებული. ნებისმიერი კერძო კაპიტალი, ეს იქნება მოზიდული ინვესტორებისგან, venture to angel, ან უბრალოდ ჩვეულებრივად ინვესტორებისგან. ეს იქნება ბანკიდან სესხი, ეს იქნება მათი პირადი თანხა, ნებისმიერი ასეთი კერძო კონტრიბუცია მიღებული იქნება ამ საგრანტო პროგრამის ფარგლებში. ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეს ინვესტიცია უნდა იყოს მიღებული, ანუ ეს თანხები არ უნდა იყოს გახარჯული, ანუ აქამდე ჩადებული ინვესტიციები არ ეთვლება თანამონაწილეობად. ეს პროგრამა ახალისებს კიდევ დამატებით ინვესტიციებს ინოვაციურ ბიზნესში. ასევე მნიშვნელოვანია შემდგომი გარემოება, რომ ჩვენ არ შევზღუდეთ სტარტაპები და ჩვენ არ დავავალდებულეთ მათ, რომ 1,200,000 თლაც სტარტაპები შეიძლება არც იყოს. ეს შეიძლება ქართულ რეალობაში საკმაოდ თქვათ დიდი გამოცდილების მქონე კომპანია იყოს, რომელსაც 1,200,000 თუ 300,000-იანი დამატებითი თანხის თქვათ ინვესტირება სურს საკუთარ პროგრამაში. იცით რა, ანუ სტარტაპების განვითარების სტადიასთან ერთად 1,300,000 ლარი არის სწორედ ის რაც მათ რეალურად ჭირდებათ. სტარტაპებს შემდგომი რაუნდებისთვის და ისინი მაინც სტარტაპები იქნებიან, დაჭირდებათ ათეულობით მილიონი. ანუ სტარტაპებს ბევრი ფული ჭირდება. უბრალოდ არის სხვადასხვა ეტაპები სტარტაპების, სადაც სხვადასხვა ოდენობის თანხა ჭირდებათ. შესაბამისად 1,300,000 სულაც არ არის დიდი თანხა იმ სტარტაპებისთვის, რომელსაც გლობალური პოტენციალი აქვს და გლობალურ ბაზარზე აპირებენ გასვლას. რაც შეეხება თქვათ იმ გრანტიორებისათვის, ვინც საკუთარ თქვათ განაცხადზე დღეს დაფიქრდება
გახსოვდებიან ამ ეთერის იქნება თუ იმ პირობების გათვალისწინებით, რომ პროგრამაში ვინც მონაწილეობას მიიღებს, აუცილებლად გლობალურ ბაზარზე გათვლილი აუცილებლად, ნამდვილად ბიზნესი უნდა იყოს. ერთ-ერთი პროექტი ვერ დაფინანსდება, რომელსაც აქვს ქართული პოტენციალი მხოლოდ. არა მარტო ამ საგრანტო პროგრამაში, 100.000 ლარიან საგრანტო პროგრამაშიც კი არ ვაფინანსებთ ისეთ პროექტებს, რომელსაც მხოლოდ ქართულ ბაზარზე აქვს პოტენციალი. ჩვენ გვინდა რომ ქართულმა ინოვატორებმა იფიქრონ გლობალურ ბაზარზე და როგორ შეიძლება გავიდეთ გლობალურ ბაზარზე. რაც მნიშვნელოვანია, 650.000 ლარიან საგრანტო პროგრამაზე უბრალოდ არ დაფინანსდება იდეის დონეზე მყოფი არანაირი სტარტაპი. ანუ აქ ჩვენ საუბრობთ უკვე განვითარების პირას მყოფ სტარტაპებზე, რომელსაც უკვე აქვთ პროდუქტი, არიან შესული ბაზარზე, ვალიდაცია გავლილი აქვს პროდუქტს და minimum viable product რაც არის დატესტილია ბაზარზე. ამის შემდგომ უკვე საინტერესო იქნება მათი განხილვა შემდგომ სტადიაზე. ვისაც აქვს იდეა, მათ კვლავ შეუძლიათ მოგმართონ 100.000 ლარიანი საგრანტო პროგრამის ფარგლებში, სადაც შეიძლება მათ დაფინანსება მოიპოვოთ. რაც არის მნიშვნელოვანი სტარტაპერებისთვის არის ის, რომ ჩვენ არ შევზღუდეთ და მათ წინასწარ არ მოვთხოვეთ კერძო ინვესტიციის მოტანა. ჩვენ ვამბობთ, რომ განვიხილავთ ნებისმიერ განაცხადს, რომელიც აკმაყოფილებს საკვალიფიკაციო მოთხოვნებს და ჩვენ მივიღებთ პირველი გადაწყვეტილება საგრანტო დაფინანსების შესახებ. ანუ ჩვენ მათ ვეუბნებით, რომ შემოტანილია პროექტი 1.300.000 ლარზე, ინვესტორთა საბჭო მოიწონა ეს პროექტი და ჩათვალა, რომ ანუ აქვს პოტენციალი საერთაშორისო კომერციალიზაციის, ამ შემთხვევაში ჩვენ ვიღებთ გადაწყვეტილებას და ვეუბნებით, რომ 650.000 ლარი გრანტი დამტკიცებულია თქვენი სტარტაპისთვის. რაც იმას ნიშნავს, რომ აქედან ეძლევა სამთვიანი ვადა, რომ დახუროს საინვესტიციო რაუნდი და მოიპოვოს კერძო ინვესტიცია. თუ სამ თვეში ვერ მოახერხა კერძო ინვესტიციის მოზიდვა, ან საბანკო სესხი, ან პირადი დანაზოგით თანხის მეჩინგი, ამ შემთხვევაში ეს გადაწყვეტილება უქმდება და რა თქმა უნდა მას შეუძლია შემდგომ ინვესტიციის აწევის შემდგომ ხელახლა მოგმართოს ისევ და ჩვენ განვიხილოთ. მაგრამ ეს არის ის პროცესი და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ არ შევზღუდეთ სტარტაპები, რომ ჯერ წავიდნენ ინვესტორებთან და ჩვენს მერეც შეუძლიათ 3 თვის ვადაში მოიტანონ ეს თანხა. რა სფეროს, რა ინდუსტრიის წარმომადგენლები შეიძლება იყოს თუ აქ შეზღუდვა? არანაირი ინდუსტრიაზე საუბარი შეუძლებელია იყოს, იმდენად საკმაო მოცულობის თანხაა, რომ შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ყველა სახის ინდუსტრიის მოცვა მოხდება, მათ შორის სამეცნიერო ტექნოლოგიების და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ კონსორციუმების ნაწილი შემოვიტანეთ და ჩვენ შეგვიძლია კონსორციუმების დავაფინანსოთ თუ არის კერძო სექტორი უნივერსიტეტთან და კვლევით ინსტიტუტთან ერთად, თუმცა უპირატესი ამ შემთხვევაში უნდა იყოს ბიზნესი, მეწარმე, იმიტომ რომ ჩვენ ეკონომიკის და განვითარების სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირი ინოვაციების ტექნოლოგიების საკითხებს თავარი ამოცანა ბიზნესის განვითარება და აი ამ პროგრამის ფარგლებში ასევე გვინდა რომ უნივერსიტეტი იყოს ჩართული და ის ასე ვთქვათ ხიდი რომელიც დღეს არც თუ ისე მყარი არის ინდუსტრიასა და უნივერსიტეტს შორის ამ პროგრამის ფარგლებში დაახლოვდეს და მათ ერთობლივად მოგმართონ ჩვენ იმისთვის რომ ინოვაციური პროექტები განხორციელდეს. პოტენციურად თუ აქვს დაახლოებით სახელმწიფოს დაცვლილი რამდენი პროექტი შეიძლება წელიწადში დაფინანსდეს, ანუ რა ბიუჯეტზე არის წლიურად საუბარი, სახელმწიფო ბიუჯეტის რა ნაწილი შეიძლება ამაზე იყოს განხარჯული, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში თუ საგრანტო კონკურსი ცხადდება, მათ შორის თქვენთანაც იყოს თავისი პროექტები, როცა ვიცოდით რომ რამდენიმე თქვა და ერთეული ან ათეული პროგრამის მონაწილე შეიძლება და მხოლოდ გამარჯვებული ყოფილიყო ამ კონკურსში. ამ შემთხვევაში არის რაიმე ფორმით წინასწარი პროგნოზი? იქიდან გამომდინარე, ჩვენ სოფლიო ბანკის პროექტზე ვსაუბრობთ. ამ შემთხვევაში პირდაპირ გეტყვით, რომ წლიური შეზღუდვა არ გვაქვს, რაც არის გეტყვით, რომ ეს ფონდი არის 10 მილიონიანი ლარის ფონდი. შესაბამისად, საკმაოდ ბევრი სტარტაპის დაფინანსება შეიძლება ამ პროექტის შემდგომი 2 წლის განმავლობაში იქნება ეს 10 მილიონი ლარი. შესაბამისად, შეიძლება საშუალოდ რო გავყოთ ყოველ წელს ვივარაუდოთ, რომ 5 მილიონი, ან შეიძლება პირველ წელს უფრო მეტი დაიხარჯოს ან ნაკლები. ეს გამომდინარე იქნება იმ პროექტებიდან, რომელსაც მივიღებთ. მოლოდინი გვაქვს, რომ იქნება ნამდვილად კარგი პროექტები, იმიტომ რომ ჩვენ ვიცნობთ ამ ეკოსისტემას და ვიცით რა საჭიროებებია დღეს ამ მიმართულებით. რაც შეეხება თქვენ აღნიშნეთ მაქსიმალური თანხის მოთხოვნა, მე მინდა მოუწოდე სტარტაპებს, რომ არ მოითხოვონ აუცილებლად თავიდანვე
მაქსიმალური თანხა თუ არ არიან მზად რომ კერძო სექტორი მათ ამ თანხას მისცემთ. იმიტომ რომ არ არის მარტივი კერძო სექტორისგან ამხელა თანხის ერთიანად დაწევა, შეიძლება ეტაპობრივად მოითხოვონ, მაგალითად პირველ წელს მოითხოვონ 250,000 ლარი და ამისთვის იყოს მზად რეალურად შესაბამისად 500,000 ლარის ღირებულების იყოს პროექტი და შემდგომ მოითხოვოს დანარჩენი 400,000 ლარი, როდესაც უკვე განვითარებას პოვებს იმ 250,000 ლარიდან და ტრექშენს აჩვენებს. ერთ კომპანიაზე შესაძლებელი არის 2 წლის რამდენჯერმე მიიღოს გრანტი თლიანობაში არ შეიძლება აღემატებოდეს 650,000. ეს ეხება მონიტორინგს და ანგარიშვალდებულებას. მსოფლიო ბანკთან ერთად რა სისტემით აპირებთ რომ თქვენ კომპანიებთან მომავალში გააგრძელოთ, მათ შორის ამ თანხის ათვისების თქვათ შესწავლა იქნება ეს თუ მე მისგან ამოღებული თქვათ მოგების და ანგარიშება. მონიტორინგი არის ძალიან მკაცრი, პირველ რიგში ფინანსური მონიტორინგი. ჩვენ ვაკონტროლებთ არა მხოლოდ იმ 650,000 ლარს როგორი ხარჯება, რომელსაც ჩვენ მთლიანად პროექტს მნიშვნელობა არ აქვს წყაროს, იმიტომ რომ ჩვენ როგორც გითხარით, ჩვენ ვაფინანსებთ მთლიან პროექტს და იმ პროექტში ვაფინანსებთ 50%. ეს არ არის ცალკე 650,000. ეს იქნება თქვათ აუდირებული მონაცემების დამუშავება თუ ეს იქნება უშუალოდ თქვენგან შესაბამისი კადრების ჩართულობა. ორივე არის კომბინირებული, მათ შორის აუდიტის დაქირავებაც ხდება, მათ შორის ჩვენ ფინანსური და მონიტორინგის სპეციალისტები გვყავს გუნდში, მსოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში, რომლებიც მუდმივად ამოწმებენ, გადარიცხვებიც კვარტალურად ხდება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი, არის გაწერილი 38 გვერდიანი დოკუმენტია მარტო ფინანსური მონიტორინგის და ეს მნიშვნელოვანია, რომ იცოდნენ და სტარტაპებმა ასევე ამ სახელმძღვანელოს მეშვეობით იმუშაონ, რაც შეეხება შინაარსობრივ მონიტორინგს, ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი მონიტორინგი არის და ჩვენ გვინდა დავინახოთ შედეგები. ჩვენ გვინდა დავინახოთ, რომ კონკრეტულად ამ შემთხვევაში ქართულ ეკონომიკაში ექნება შედეგები. როდესაც ჩვენ საუბრობთ ორი საგრანტო პროგრამა აქვს დიდი ინოვაციებისა და ტექნოლოგიების აგენტოს. ერთი არის 100,000 ლარიანი საგრანტო პროგრამა, მეორე არის 650,000-იანი. როდესაც საუბრობთ იდეის დონეზე 100,000 ლარიანი საგრანტო პროგრამაზე, აქ როგორც წესი მსოფლიო სტატისტიკიდან გამომდინარე არის, რომ უფრო დაბალი არის შანსები სტარტაპების დაფეილების რისკი არის 90%. რაც შეეხება ამ საგრანტო პროგრამაში, ჩვენი ამოცანაა, რომ მაქსიმუმ 20%-მდე დავიყვანოთ დაფეილების რისკი. დაფეილების რისკი აქაც არის, რა თქმა უნდა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ კერძო სექტორის მასობრივი ინვესტიცია არის მოთხოვნილი და ეს კიდევ უფრო მეტ ასე ვთქვათ мотивაციას და ასე ვთქვათ მუნდომებას მისცემს გუნდს ბიზნესთან ერთად რომ განავითაროს და გაყიდოს თავისი პროდუქტი, დაფეილების რისკი ბევრად მცირეა, თუმცა ტექნოლოგიები ისეთი სფეროა, რომ არაფერი არ გამოირიცხება, შეიძლება თვითონ ის ტექნოლოგია, რაზეც იყო დაფუძნებული, კონკრეტული პროექტი, ის ტექნოლოგია ვეღარ განვითარდეს და ვერ შეძლოს, ან უკვე არაპოპულარული გახდეს, მაგალითად 3D, რომელზეც ერთ დროს ძალიან დიდი ბუმი იყო, დღეს ისე საინტერესო აღარ არის, ხო? ანუ შესაბამისად ჩაანაცვლა მაგალითად ვირტუალური რეალობა და ასე შემდეგ. ტექნოლოგიები მუდმივად ვითარდება და შესაბამისად ასეთი რისკები ახასიათებს მათ შორის ასეთ მსხვილ პროექტებსაც, თუმცა რა თქმა უნდა საგრძნობლად შემცირებული უნდა იყოს ამ შემთხვევაში დაფეილების და წარმატების პროცენტი ბევრად დიდი უნდა იყოს. და ბოლო კითხვა, რომელიც უფრო ტექნიკური ხასიათის იქნება, რა დონეზე უნდა იყოს მიყვანილი პროგრამა და პროექტი, რომლის განხორციელებასაც ესა თუ ის კომპანია აპირებს, ეს არის ფინანსურად გაწერილი ყველა დეტალით, ეტაპების გათვალისწინებით და როდისთვის შეუძლიათ მათ რომ წარმოადგინონ, როდემდე შეუძლიათ წარმოადგინონ რეალურად განაცხადები ამ წლის ფარგლებში ყოველ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება სრული ბიზნეს გეგმა, აქ საუბრობთ სერიოზულ პროექტებზე, აქ საუბრობთ იდეის დონეზე. არსებული ბიზნესის მდგომარეობის შესახებაც და დიახ, რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია, რომ შეზღუდვა რაც გვაქვს ჩვენ, რომ ანუ მცირე საშუალო ბიზნესსაც შეუძლია შემოიტანოს, უბრალოდ შეზღუდვა რაც გვაქვს, რომ წლიური ბრუნვა 30 მილიონ ლარს არ უნდა აღემატებოდეს, თუ უფრო დიდი კომპანია ამ შემთხვევაში ჩვენ ვფიქრობთ, რომ მას აქვს თავიანთი რესურსები, რომ განავითარონ პროექტები და სახელმწიფო სახსრები არ უნდა მიემართოს ასეთ ტიპის კომპანიებისკენ, რაც შეეხება უფრო მცირე კომპანიებს, მათთან ჩვენ ვართ მზად თანამშრომლობისთვის, უნდა იყოს აბსოლუტურად გაწერილი გეგმა და რაც ასევე მნიშვნელოვანია, ჩვენ განაცხადების შემოტანას, რა თქმა უნდა, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში ფინანსური მონიტორინგის სპეციალისტებთან ერთად და შინაარსობრივი მონიტორინგის სპეციალისტებთან ერთად
მუდმივად იცვლება ზოგადად ცვალებადია ბიზნეს გარემო და ჩვენ არ ვამბობთ რომ რაც დამტკიც და 2019 წელს 2021 წელსაც სწორად იყო გაწერილი ყველაფერი და აუცილებლად უნდა შესრულდეს ადაპტირება მუდმივად შეიძლება შემდგომში ბიუჯეტის რაც შეეხება განაცხადის შემოტანის ვადას განაცხადის შემოტანას არანაირი ვადა არ აქვს ჩვენ გულშინ პრემიერ-მინისტრის პრეზენტაციასთან ერთად გაიხსნა განაცხადების მიღება და შემდგომი 2 წლის განმავლობაში მუდმივად იქნება განაცხადების მიღება სოფლიო ბანკის პროექტის ფარგლებში. არასდროს არ მოხდება განაცხადების დახურვა, ან ახლიდან გახსნა და ახლიდან გამოცხადება. გამოცხადა გულშინ და მთელი 2 წელი იქნება კვარტალურად ინოვაციებისა და ტექნოლოგიების აგენტო გამოაცხადებს გამარჯვებულ კომპანიებს. რა ხდება მაშინ თუ ვერ ავეთვისეთ ამ 2 წლის განმავლობაში ის თანხა, რომელიც სოფლიო ბანკისგან გვაქვს განსაკარგავად? ანუ ამ შემთხვევაში თუ ესეთი რამ მოხდა, ჩვენ ჯერჯერობით არ გვაქვს საფუძველი ამის ფიქრის, მაშინ ჩვენ დავსხდებით და მივიღებთ სტრატეგიულ გადაწყვეტილებას, ანუ აგრძელებთ ამ პროექტს უბრალოდ 2 წლის განმავლობა არ იყოს საკმარისი იმისთვის, რომ ეს თანხები, მაგრამ ეს პროგრამა საჭიროა, ან უფრო მეტი თანხის მობილიზებას მოვახდენთ 100,000 ლარიან საგრანტო პროგრამაზე, იმიტომ რომ ჩავთვლით, რომ უფრო მეტი იდეის დონეზეა, რომელსაც ჯერ ეს სტადია კიდევ უფრო ჭირდება. თუმცა ორივე პროგრამა სახორციელებს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო. არავინ არ იფიქროს, რომ 650 ლარიან პროგრამამ ჩაანაცვლა 100,000 ლარიანი პროგრამა. ორივე პროგრამა ქართველი ინოვატორებისთვის არსებობს და იარსებებს, რადგან საქართველოს მთავრობის გაცხადებული პრიორიტეტს წარმოადგენს ინოვაციური ბიზნესის განვითარება. დიდი მადლობა ინფორმაციისათვის. დარწმუნებულად დეტალებში აუცილებლად მარტივად გაერკვევიან იმ საგრანტო პირობებით, რომელიც ამ შემთხვევაში უკვე არის ვებგვერდზე გამოქვეყნებული და საკმაოდ ვრცელ დოკუმენტში ყველა კითხვაზე მიიღება პასუხს. მადლობა მისცემ ჩვენთან ერთად ავთანდილ კასრაძეს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებთ. ერთი ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება დღეს 2 ლარი და 77 თეთრია. ფინანსთა მინისტრის მოადგილე გუშინ ამტკიცებდა, რომ ლარი გაუფასურებულია, მხოლოდ დოლართან მიმართებით სხვა ვალუტებთან თითქმის არა. კაკაურიძე ამბობს, რომ ლარის გაუფასურების მიზეზი სავარაუდოდ არის მოლოდინები, რომელიც აქვთ ბაზარზე მოთამაშე სუბიექტებს. რომან კაკულიამ კი ამავე დროს გუშინ თქვა, რომ ლარის კურსთან დაკავშირებით საუბრისას, რომ დამოუკიდებელი თურქეთის ფაქტორის იგნორირება არ შეიძლება და ლართან დაკავშირებული საკითხის განხილვისას ორი ჭრილი არსებობს. არის თუ არა კონკრეტული ფაქტორი, რომელიც ლარზე მოქმედებს და თუ არის, რას აკეთებს მთავრობა ამ დროს. დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარის მსჯელობას ჩაშრილად ამ თემაზე გუშინ საქმის კურსის მაყურებელი მოისმინდა. კიდეც და დღეს ამავე თემით უნდა დავიწყოთ საუბარი ლადო პაპავასთან, რომელიც სტუდიაში შემოგვიერთდა. მოგესალმებით ბატონო ლადო. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თავში მინდა დავსვა კითხვა, რომელსაც მინდა რომ მთელი საუბრის განმავლობაში გაეცეს პასუხი. ვინ არის ლარზე პასუხისმგებელი? იმიტომ რომ ბევრი ვთქვათ წუხილის თუ ბევრი პარამეტრის მოყვანის შემდეგ ეროვნული ბანკი რაც არ უნდა არგუმენტი იყოს ამას რომ ლარი არის მსურავ გაცვლით კურსზე დამოკიდებული და ის უშუალო კორექციას ვერ გააკეთებს თუ ინფლაცია არ არის თარგეტირებულთან განსაკუთრებულად აცდენილი. დღეს რა ჭირს ლარს პირველ რიგში ამას კითხავთ. იყო ბევრი მოსაზრება ხელისუფლების მხრიდან დაფიქსირებული რომ ერთადერთი ფაქტორი რომელიც მასზე გავლენას ახდენს ეს არის თურქეთში არსებული მდგომარეობა, იმიტომ რომ ჩვენი ძირითადი ეკონომიკური პარტნიორი ერთ-ერთი არის სწორედ თურქეთი. თქვენი ანალიზი როგორია? დღეს რა ხდება სავალუტო ბაზარზე? კი ბატონო, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ის კითხვები, რომელიც თქვენ დასვით, არ არის მარტივად პასუხგასაცემი, რადგანაც მრავალი ფაქტორი ერთმანეთში გადახლართული, მაგრამ მოდით შევეცადოთ დავალაგოთ. ხო. პირველი, ვინ არის პასუხისმგებელი? ის თუ ბავშვი არ იქცევა კარგად, პირველ რიგში პასუხისმგებელია მშობელი. თუ ბავშვიდან ნორმალური ადამიანი არ გაიზარდა, პასუხისმგებელია მშობელი. ეროვნული ვალუტის მშობელი არის ცენტრალური ბანკი და არა მარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში. რა თქმა უნდა, მასწავლებლების როლიც არის ბავშვის აღზრდაში და აქ უკვე მთავრობა გამოდის. მაგრამ მთავარი მაინც არის მშობელი. იმ მშობელი, რომელიც ამ შემთხვევაში ლარი მშობელი არის ეროვნული ბანკი. ეხლა მშობელმა შეიძლება თქვას, მოდით მე საერთოდ არ გავზრდი ბავშვს, თავისი გარემო როგორც გაზრდის ისე იყოს. დაახლოებით ეს პოლიტიკა აქვს აღებული დღეს საქართველოს ეროვნულ ბანკს, რომელიც არის
თქვენ კარგად აღნიშნეთ, ინფლაციის ტარგეტირების რეჟიმში მაყურებელმა რო გაიგოს რაზე ვსაუბრობთ, როცა ცენტრალურ ბანკს მიზნობრივ მაჩვენებლად აქვს აღებული ინფლაციის გარკვეული მაჩვენებელი დონე 3%. დიახ, რომელიც სინამდვილეში უფრო მეტია და ცდილობს რომ აი ეს მაჩვენებელი არ გაექცეს. ხოლო სხვა დანარჩენი მას არ აწუხებს. ახლა წარმოვიდგინოთ არ შეწუხებს გარდა ბატონლადო, აქვე მათივე არგუმენტს მოგაშველებთ, ისინი ამბობენ რომ კანონმდებლობით ამის უფლება აქვთ, ამაზე არის აპასუხებელი. თვითონ ეს კანონმდებლობა, რა ქვია, ბიბლია, თორა თუ ყურანია, რომ ვინმე მაუგზალა თუ რა არის, კანონმდებლობა არის ისეთი რამ კონსტიტუციაში შეგვაქვს ცვლილება და კანონმდებლობა ფიქრობთ რომ გადასაწერია მათ შორის ეროვნული ბანკის რა თქმა უნდა, ისეთ რა, ესეც არ არის განსაკუთრებული ამბავი. ცხოვრება დინამიკურია, ამ დინამიკაში ბევრი რამე იცვლება. 25 წლის წინ, როცა შემოვიდა ინფლაციის ტარგეტირება ახალ ზელანდიაში, ეს იყო ძალიან პოპულარული და ძალიან ბევრმა ქვეყანამ აიტაცა. დღეს სადღაც 70-მდე ქვეყანა იყენებს ამ რეჟიმს, ძალიან პოპულარული არის და ეს იყო მოსათოკად მაღალი ინფლაციის. ახლა წარმოვიდგინოთ ისე მაყურებელმა რომ კარგად გაგვიგოს. ავტომობილი რომ საჭესთან ზის მძღოლი, რას უყურებს მარტო სიჩქარეს? არ უყურებს სხვა პარამეტრებს, დავუშვათ საწვავი რომ დაუმთავრდეს, რა სჭირდება მას ის სიჩქარე, ხო? წყალი რომ აუდუღდეს, რა სჭირდება? ანუ უყურებს თელ პანელს. წარმოიდგინეთ, თურმე ავტომობილის მართვა უფრო რთული ყოფილა, ვიდრე ფულად საკრედიტო სისტემის მართვა. თუმცა მხოლოდ ერთი მაჩვენებელია, რაზეც უნდა იზრუნოს ეროვნულმა ბანკმა, ეს არის ინფლაცია. სინამდვილეში რეალური სიტუაცია ბევრად უფრო რთულია. ახლა რასაც მე გეტყვით, ეს არ არის არც ლადოპაპოვას მოგონებული და ამას ლაპარაკობენ ჩემზე ბევრად უფრო ავტორიტეტული ეკონომისტები. ნობელის პრემიის ლაურეატმა ეკონომიკაში ჯოზეფ სტიგლიცმა უკვე 10 წელიწადი მეტი ხნის განმავლობაში წინ დაწერა საკმაოდ საინტერესო სტატია, რომ იმპორტ დამოკიდებულ ქვეყნებში როგორც წესი ინფლაციის ტარგეტირება არ მუშაობს, იმიტომ რომ იმპორტ დამოკიდებულ ქვეყნებში ხდება ინფლაციის იმპორტიც. ჩვენი მთავარი სავაჭრო პარტნიორი არის თურქეთი. თურქეთში ლირა უფასურდება, მაგრამ ამის გაუფასურების მიზეზი არა თურქეთის ეკონომიკაშია, რამდენადაც თურქეთის პოლიტიკაშია. იმ არასტაბილური გარემოს გამო, რაც თურქეთშია. ეს და საერთაშორისო დონეზე თურქეთს დაეძაბა ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებთან. თურქეთის დღევანდელი ხელმძღვანელობა საკმაოდ ისეთი, როგორ ვთქვათ, ავტორიტარული მიდრეკილებების არის. ასეთ პირობებში ეს პოლიტიკური გარემო აისახება მის თუმცა ამის მკურნალობის ერთ-ერთი საშუალება შეიძლება იყოს მათ შორის ის ორიენტირი, რაც დღეს მთავრობისგან გაცხადებულადაც არის, იგივე სავაჭრო ბალანსის გამოსწორება და გაუმჯობესება, რომელიც არ შეიძლება თქვა ერთ დღეში მოგვარდეს ან გამოსწორდეს, მაგრამ ჩვენ იმპორტ დამოკიდებული კი შეიძლება კი არ გავხდეთ, არამედ სწორედ იმპორტი შევამციროთ. სხვათა შორის სტატისტიკას თუ ჩავხედავთ, ბოლო კვარტლის მონაცემებით იმპორტი შემცირებულია, ექსპორტი გაზრდილი არის, ზუსტად იგივე პროცენტული პუნქტებით რაც იყო. ამის მიუხედავად ძალიან დიდი სხვაობა გვაქვს ექსპორტსა და იმპორტ შორის, მაგრამ რატომ შეიცვალა? თუ გაუმჯობესება მაინც დაფიქსირდა, ასე თუ ისე ცოტა იყო ეს თუ ნაკლები, მაშინ მხოლოდ თურქეთი იყო გავლენა, ანუ ამაზეც ეთანხმებით ეზიარებ? გეტყვით, გითხარით ეს კომპლექსურია თქვა და უბრალოდ თქვენ შუაში დამისვით კიდევ უფრო საინტერესო კითხვა, აზრი არ ქონდა დამთავრებული. საქმე იმაში გახლავთ, რომ ის რომ სავაჭრო ბალანსი არის მცირედით გაუმჯობესებული, ეს არ ნიშნავს რომ ავადმყოფი მორჩა. ანუ არის მკურნალობის პოზიტიური ტენდენცია, მაგრამ საქართველოს ეკონომიკა მაინც დავადებულია უარყოფითი სავაჭრო ბალანსით. ახლა ის თურქეთის თემა ძალიან მნიშვნელოვანია. თურქეთში როცა ლირა უფასურდება, თურქეთის ეკონომიკა ლირას გაურბის, უნდა დოლარი. დოლარი როგორ უნდა იშოვოს? არა მარტო ადგილობრივ ბაზარზე გადაცვლით, რაც ლირას კიდევ უფრო მეტად აუფასურებს, იმიტომ რომ იჯდება მოთხოვნა დოლარზე. არამედ ექსპორტის გაზდით, რომ მოიშორონ საქონელი და აიღონ დოლარი. ჩვენი თურქეთი არა მარტო უშუალო მოსაზღვრე მეზობელია, არამედ თურქეთთან ჩვენ გვაქვს გაფორმებული თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. ეს თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება საკმაოდ დიდ შეღავათებს აძლევს თურქულ მხარეს და საკმაოდ შეზღუდულია საქართველოსთვის.
10 წლის წინ დაიდო ეს ხელშეთანხმება და ვფიქრობ საქართველოს მთავრობამ დროა გაანალიზებს 1 წლის წინ დაახლოებით გადახედა რიგ შემთხვევებში ზღვრებს, რომელიც ქონდა აუცილებელია რომ თურქეთის ხელმძღვანელობასთან დაждდენ და ილაპარაკონ ამ ხელშეკრულების სრულყოფაზე. მაგრამ ნახეთ როგორ არის ის რომ ლირა უფასურდება და ექსპორტი უნდა გაიზარდოს თურქეთში, სალამ ეს მოხდება ამას ხო დრო უნდა რომ ექსპორტი განხორციელდეს. სალამ ეს მოხდება, უკვე იწყებს მუშაობას ფსიქოლოგიური ფაქტორი. ყველა მიცის რომ ეს ასე უნდა მოხდეს, ამიტომ იწყება მოლოდინი ჩდება იმისა, რომ ლარის გაუფასურდება, იმიტომ რომ საქართველოში გაჩნდება მოთხოვნა თურქეთის მხრიდან დოლარზე, რომ დოლარი გავიდეს. ეს უკვე ფსიქოლოგიურად აქვე, ესე იგი, რამე მოხდება თურქეთში, აქ უკვე ჩნდება იმის ფსიქოლოგიური ზეგავლენა, რომ მოთხოვნა გაიზარდოს დოლარზე. ამას ემატება გარკვეული შესაძლოა თაღლითობაც, რომელიც სულაც არ არის გამორიცხული. მალონდა მავალმა, რომელიც სავალუტო ბაზარზე ოპერირებს, მან შეიძლება გამოიყენოს ეს სიტუაცია და რა თვალსაზრისით, ხო იცის რომ მაინც თურქეთის ლირის გაუფასურებას დაბრალდება ეს. თუ ეს დაბრალდება, მოდი და ხელოვნურად ითამაშოს თვითონაც ბაზარზე, ლარის ამას უკვე უნდა ხედავდეს ეროვნული ბანკი და აგაშენათ ღმერთმა. თქვენ გაქვთ ეჭვი რომ შეიძლება ეს იყოს არ არის გამორიცხული და არც თუ უსაფუძვლოა, როცა საუბარია, რომ არაეროვნული ბანკი არის ზედამხედველი მსხვილი საბანკო დაწესებულებების, არამედ პირიქით. და მივადექით ყველაზე მთავარს. აი ამ შემთხვევაში ინფლაციის ტარგეტირება პრაქტიკულად უსუსურია. რასაც წერს სტიგლიცი, ეს ჭირს ზუსტად ჩვენს ქვეყანას. უსუსურია, იმიტომ რომ ინფლაციის ტარგეტირებით ჩვენ შეგიძლია მოთხოვო ინფლაცია, რომელიც არის მოთხოვნის დიდ გამოწვეული. ხოლო ინფლაცია, რომელიც გამოწვეულია დანახარჯების დიდ და იმპორტი დანახარჯების დიდ ტოლფასია, ასეთ ინფლაციის დარეგულირების მექანიზმი ცენტრალურ ბანკებს უბრალოდ არ გააჩნიათ. თქვენ დღეს არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით კითხვებზე საპასუხოდ ამბობთ, რომ გადასახედია ეროვნული ბანკის ინსტრუმენტები, რომელიც მას დღეს აქვს და ეს არ შეიძლება ამ ინსტრუმენტების ფარგლებში იმ კანონით, რომელიც დღეს მოქმედებს და იმ უფლებებით, რომელიც ეროვნულ ბანკს აქვს, რომ თქოთ რაიმე ფორმით შეიცვალოს? იცით, საქმე იმაში არის, რომ სანამ ჩვენი ეკონომიკა არ არის ბოლომდე გამოჯანმრთელებული, იმიტომ რომ გითხარით ეს არა ვარ ჩვენ ექსპორტზე ორიენტირებული ცოტა გზელვადიანი არის, ძალიან ოპტიმისტური. მეცაც გეტყვით, სამწუხაროდ ეკონომიკური პოლიტიკა არ არის ორიენტირებული იმაზე, რომ სერიოზულად გაუმჯობესდეს მდგომარეობა. იმიტომ რომ ახლა თქვენ ჩემ წინ სტუმრად ყავდათ ახალგაზრდა კაცი სტარტაპებზე, ეს ძალიან საინტერესო მიმართულებაა, მაგრამ ამ მიმართულებით მეტი ძალისხმევაა საჭირო. ხოლო ის რაც დღეს უმთავრესად ფოკუსირებული ეკონომიკური პოლიტიკა, სამწუხაროდ ის, ასე ვთქვათ, არსებით ცვლილება ჩვენს ექსპორტზე ორიენტირებულობაში არ უწყობს ხელს. მაგრამ ეს საუბრის სხვა თემაა. ამ შემთხვევაში ამ მოცემულობაში უბრალოდ ინფლაციის ტარგეტირებაზე ორიენტირება ცენტრალური ბანკის ნიშნავს, რომ მე მხოლოდ ეს მაჩვენებელი მაინტერესებს და მისი გადასტომა მიზნობრივი მაჩვენებლიდან ინფლაციის შესაძლებელია მეტი გადააჭარბოს, ოღონდ დიდი ხნის განმავლობაში უნდა გადააჭარბოს და ადრე თუ გვიან ყველაფერი დაუბრუნდება თავის წერტილს. თავარი ამ შემთხვევაში არის ის, რომ ეს შაბლონური მიდგომა, რომელიც გამოიყენება მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში, უკვე გაკრიტიკებულია ძალიან ბევრი ცნობილი. ამავე დროს იმავე ტენდენციას მსოფლიოს რომ ჩავხედოთ, უმეტესი ქვეყნები ჩვენს გარშემო, მათ შორის ბოლო წლებში პირიქით გადადიოდნენ ფიქსირებული კურსიდან მცურავ კურსზე. არა, მე ხوار გეუბნებით რომ მცურავ კურსზე არ უნდა ვიყოთ. აი გეტყვით, მაგალითად ჩეხეთში გამოიყენება ძალიან საინტერესო მოდელი. მათ ამ მოდელს დაარქვეს ჰიბრიდული ინფლაციური ტარგეტირება. რაც იმას ნიშნავს, რომ მათ აქვთ ორი მიზნობრივი მაჩვენებელი, არა ერთი. ერთი მიზნობრივი მაჩვენებელია ინფლაცია, რა ტრადიციული ინფლაციური ტარგეტირების მექანიზმით არის გათვალისწინებული. ხოლო მეორე მაჩვენებელი ეს არის გაცვლითი კურსის ზღვრული მაჩვენებელი. ანუ თუ იმ მაჩვენებელს მიაღწევს უკვე ერევა ცენტრალური ბანკი, მანამდე ეს არის მცურავი კურსი. ანუ ეს ამას ეძახიან ჰიბრიდულ მაჩვენებელს. ასე რომ დღეს ყველა ქვეყანა ცდილობს რაღაც თავის გზა იპოვოს, მაგრამ ჩვენ იცით იმისთვის რომ საქართველოს თავის გზა იპოვოს, აუცილებელი არის შემოქმედებითი დისკუსიის უნარი საერთაშორისო სავალუტო ფონდთან. მე საკმაოდ დიდარი გამოცდილება მაქვს ამ ორგანიზაციასთან მუშაობის მთელი 6 წლიანი ჩემ
მინისტრობის დროს, ამის შესახებ წიგნიც მაქვს დაწერილი, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებშიც არის გამოსული. და ვიცი ეს ნიუანსები. იქ არის ბიუროკრატები, საერთაშორისო დონის ბიუროკრატები, რომელთაც სულაც არ აინტერესებთ რაღაც მექანიზმებში ცვლილებების შეტანა. მას აინტერესებთ თავის კარიერული ზრდა. ეს ჩვეულებრივი ბიუროკრატია, და უფრო მყარი ბიუროკრატია საერთაშორისო დონის. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენმა მხარემ საკმაოდ სერიოზულად დააყენოს ეს საკითხი. არა უბრალოდ დისკუსიის დონეზე, არამედ კვლევის დონეზე. შეისწავლოს, აჩვენოს და იმიტომ რომ ჩვენ საერთაშორისო სავალუტო ურთიერთობა ფონდთან ურთიერთობა გაბირთულოთ, ნამდვილად ქვეყნისთვის არ იქნება კარგი. ზუსტად ეს მეკითხან, ჩვენ ბევრ სარგებელს ვიღებთ ამავე დროს სავალუტო ფონდის და არა მარტო სარგებელს, იცით თუნდაც ის არის სარგებელი, რომ ჩვენ სავალუტო ფონდიდან თუ მწვანე შუქი გვაქვს ანთებული, ეს უკვე კარგია. სულც რო არანაირი ფული არ მოგწეს. თავარი ანუ ერთ-ერთი ყველაზე მთავარი განწყობაც კი არის. მაგრამ ამიტომ შემოქმედებითი ურთიერთობაა და არა უბრალოდ იყო ფრიადოსანი მოწაფე, რომელიც გაკუთილს დაიზუთხავდა, შემდეგ ჩააბარა მასალებს და ხუთიანს მიიღებ, მაგრამ საგანი მაინც ბოლომდე არ იცის. სულ რაღაც 2 დღის წინ გსტურობდა საქართველოს სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი, თქვენ ამ გზავნილებიდან რა გენიშნათ? არც არაფერი განსაკუთრებული, ჯერ ერთი გაუგებარი არის, რატო ჩატარდა შეხვედრა საკმაოდ ვიწრო ფორმატში. იმიტომ ხო არა, რომ არც საქართველოს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობას და არც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელობას არ მოესმინა კრიტიკული მოსაზრებები, მათ შორის წავე. იმიტომ რომ ეს თეორიული საკითხები, რასაც ლაპარაკობ, მე ვცდილობ ახლა ძალიან მარტივად ვისაუბრო, გამომდინარე იქიდან რომ სატელევიზიო ფორმატია და დროში შეზღუდულები ვართ. მაგრამ არის რეალური პრობლემები, ხო და კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, ეს ლადო პაპავას კი არ აღმოუჩენია, რომ მე დავიჩემო მან. უბრალოდ გითხარით, რაც ნობელის პრემიის ლაურეატმა ჯოზეფ სტიგლიცმა 10 წლის წინ თუ 12 წლის წინ თქვა, ზუსტად იმ სქემაში ვართ მოქცეული დღეს ჩვენ. ახლა იმაზე უფრო დიდმა დინ უნდა თქვას, ხო? ღმერთი ამას ჩვენ ვერ გვეტყვის და კიდევ ერთი არის არაერთი ძალიან საინტერესო კვლევა. ამ კვლევების დაყრდნობით უნდა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა, რომელშიც საკმაოდ მაღალკვალიფიციური, მაღალკომპეტენტური თანამშრომლები არიან, მიიღონ ჩაატარონ მსგავსი კვლევა, მაგრამ ამას სჭირდება ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობის ნება. ხო? ხოლო ნება მათ, როგორც ჩვენ ხედავთ, უბრალოდ არ გააჩნიათ. რატომ? ამასაც ახსნა აქვს ძალიან მარტივი. იმიტომ რომ დღევანდელი ხელმძღვანელი საკმაოდ კარგი, მას ჰქონდა საკმაოდ კარგი კარიერა საერთაშორისო სავალუტო ფონდში. დღეს მის ბიოგრაფიაში, მის CV-ში რო ჩაიწერა, რომ არის საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, ეს არის წინვალე, როცა არ იქნება პრეზიდენტი, ეს დღეც ხომ დადგება, გაგრძელებს თავის კარიერას წარმატებულ საერთაშორისო სავალუტო ფონდში, რადგანაც ის იყო საერთაშორისო სავალუტო ფონდის ფრიადოსანი მოწაფე. თუმცა ეს ფლად კობაგვენტის პრეზიდენტობისას მიღებული თქვათ არა, რა თქმა უნდა 2009 წელს იქ მიღებული ბატონ ქადაგიძეს მიერ, მაგრამ მიუხედავად ჩემი ძალიან კრიტიკული დამოკიდებულებისა ბატონ ქადაგიძეს მიმართ, ბატონ ქადაგიძეს დროს ეროვნულ ბანკს პრეზიდენტი ყავდა. გასაგებია თქვენი პოზიცია. მადლობა იმის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად. ლადო პაპავას პროფესორს მასმიზლობდით საქმიანი დილის ეთერში. მცირე საეკლამო პაუზა გველოდება და უკვე ლიკა ქარდავას რუბრიკის დრო არის. საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ლიკა ქარდავა უნდა შემოგვიერთდეს უძრავი ქონების ბაზრის მორიგი და განახლებული მიმოხილვით, რომელიც პროფეტი ჯორჯია მოამზადა და რომელსაც სტუმართან საუბრის დაწყებამდე რამადა ენკორიდან წარმოგვიდგენს. რუბრიკის სპონსორია Dreamland Oasis ჩაქვი. მოგესალმებით. დღეს პროფეტი ჯორჯია შემოგთავაზებთ ახლა დაშენებული საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასების რეიტინგს, რომელიც მაისის თვეში გამოვიკვლიეთ. მოკვლევის შედეგად ახლა დაშენებული საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასები მაისის თვეში მერყეობს 1 კვადრატულ მეტრზე 1407 ლარიდან 5483 ლარამდე. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, თუ როგორ ნაწილდება მინიმალური გასაყიდი ფასი უბნების მიხედვით. აღსანიშნავია, რომ უმეტესი პროექტების
შემთხვევაში ფასების მკვეთრი ცვლილება გასული აპრილის თვესთან მიმართებაში არ ფიქსირდება. მხოლოდ საკურსო სხვაობით არის განპირობებული გაზრდილი ფასების მაჩვენებლები. გარდა რამოდენიმე გამონაკლისისა, ჩვენ ერთ კვადრატულზე ცალკეული კომპანიების შემოთავაზებებიდან საწყისი ფასები ამოვარჩიეთ. მაგალითად, ვაკეში ყველაზე ძვირად ღირებული პროექტების სამეულს იკავებს Axis Towers-ი ერთ კვადრატულ მეტრზე ფასით 5484 ლარი, Alliance Highline-ი 4661 ლარით და Axis-ის პროექტი ჭავჭავაძეზე 4327 ლარით. ამავე გრაფიკზე ხედავთ თუ როგორია ფასები კრწანიში. ამ რაიონში საშუალო ფასი ერთ კვადრატულ მეტრზე 3519 ლარია და 7%-ით გაზრდილია წინა თვესთან შედარებით. ამავე უბანში კრწანისი ვილა რეზიდენსის შემთხვევაში ფასი ყველაზე მეტად არის მომატებული, კერძოდ 15%-ით. რაც შეეხება საბურთალოს ამ რაიონიდან 7 სამშენებლო კომპანიის ფასები შევარჩიეთ, აქაც გრაფიკულად მინიმალური ღირებულების შეთავაზებებს ხედავთ, რომელთა შორისაც ყველაზე მაქსიმალური ფასი ზედაზღვარი King David-ის შემთხვევაში ფიქსირდება, ხოლო დაბალი ფასი მონოლითს აქვს შეთავაზებაში. აღსანიშნავია, რომ ვაკე და მთაწმინდა კვლავაც რჩება დედაქალაქის ყველაზე ძვირად ღირებულ საცხოვრებელ უბნებად. საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის ფასი ყველაზე დაბალია დიდ დიღომში და მუხიანში. ამის მიუხედავად უნდა აღინიშნოს, რომ კომპანია ბალავარის პროექტის ფასი მუხიანში გასულ თვესთან შედარებით გაზრდილია 30%-ით და ერთ კვადრატულ მეტრზე 1577 ლარს შეადგენს. საერთო სურათის შესაქმნელად ეკრანზე წარმოგიდგენთ დეველოპერული კომპანიების მიერ გამოცხადებული მინიმალური ფასების ჩამონათვალს და ფასების ცვლილებას პროექტების უბნების მიხედვით. აქვე გეტყვით, რომ ამ მასალაზე წვდომის შესაძლებლობა BMG-სა და Property Georgia-ს მკითხველებს სულ რამდენიმე წუთში მიეცემათ. ჩვენ კი ყოველკვირეულად გავაგრძელებთ რამოდენიმე საინტერესო მიმართულებით კვლევებს, მონაცემების მოკვლევას, ანალიტიკას საქმიანი დილის უძრავი ქონების რუბრიკაში. რუბრიკის სპონსორია დირსი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. დღეს ჩვენი მასპინძელია სასტუმრო რამადაენკორ თბილისი და ასევე M-კვადრატის გენერალური დირექტორის მოადგილე, ეგრეთ წოდებული ჰოსპიტალიტი მიმართულებით თამარ გულედანი. ძალიან დიდი მადლობა თამარ მასპინძლობისთვის. ბევრი საინტერესო სიახლე გაქვთ სტუმარ მასპინძლობის მიმართულებით. თქვენი ჯგუფი სტრატეგიულად ანვითარებს სასტუმროების მიმართულებას და ეს განვითარება საკმაოდ ფართო გეოგრაფიულ არეალს მოიცავს მთელი საქართველოს მასშტაბით. ერთ-ერთი ახალი, ასე ვთქვათ, ანონსი რაც გავიდა თქვენს მიერ, ეს ეხება საუკუნოვანი ბრენდის სასტუმროს შემოსვლა საქართველოში კემპინგსკის ბრენდთან M-კვადრატმა მენეჯმენტ კონტრაქტი გააფორმა. რას მოიაზრებს ეს თანამშრომლობა, რა კონცეფციით, რა ლოკაციაზე მოხდება სასტუმროს განვითარება და როგორია თქვენი გეგმები ამ მიმართულებით, თამარ? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის და გადაცემაში მოწვევისათვის. მართალია რომ გითხრათ, სწორად აღნიშნეთ, ეს არის საუკუნოვანი ბრენდი, ევროპის ერთ-ერთი უძველესი პრემიუმ კლასის ჯგუფი კემპინსკი, რომელიც 2 მაისს დასრულდა ხელშეკრულება კემპინსკისთან და 2020 წლის მესამე კვარტალში ჩვენ გვექნება პირველი ლაქშერი კატეგორიის, პრემიუმ კატეგორიის სასტუმრო საქართველოში. არ მინდა თქვას თბილისშიც და საქართველოშიც ძალიან ბევრი მაღალი კლასის უთვაშკლავანი სასტუმროა, თუმცა ეს ბრენდი უკვე სხვა რანგია, სხვა საფეხურია და ძალიან ამაყები ვართ ამითი, რომ ეს მოვახერხეთ, ეს ხელშეკრულება შედგა 100 ნომრიანი სასტუმრო მთაწმინდაზე. გამორჩეული არქიტექტურული და საინტერესო დიზაინი, ზოგადად კემპინსკი საერთოდ ირჩევს. მისი სტანდარტია უმაღლესი ხარისხის მომსახურება და ისტორიული შენობა ან საინტერესო დიზაინის შენობა, ეს უნდა აკმაყოფილებდეს მის მოთხოვნებსაც. შესაბამისად აღმოჩნდა და სრულიად გასაგებად, რომ ეს შენობა იყო ის, რაც კემპინსკისთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა და მათთვის ასევე ლოკაცია თვითონ თბილისი და საქართველო აღმოჩნდა ძალიან საინტერესო.
საუკეთესო. რეალურად ლოკაცია მართლა ძალიან საინტერესოა. გადმოყურებს მთელს თბილისს გადმოყურებს, ამიტომ ეს იქნება არა მხოლოდ საერთაშორისო ტურისტის, არამედ ქართველი, თბილისელი, აქაური, მეცაც არაჩვეულებრივი დასასვენებელი გასართობი ადგილი, გასტრონომიული ჰაბი უნდა იყოს. სარელაქსაციო გასტრონომიული ჰაბი. ყველა კემპინსკი ძალიან მიყვარს ეს თავისუფლება, ექსპერიმენტები კულინარიული, ამიტომ ქართული, ლოკალური და საერთაშორისო კულინარიის შერწყმა გვინდა რომ მოვახერხოთ. იყოს არაჩვეულებრივი ღვინის დაფი, რომელიც იქნება მოწყობილი კლდეში ნაკვეთი, ასევე უნდა იყოს რესტორანი, რომელიც გადმოყურებს მთელ თბილისს, rooftop რესტორანი, ღია სამზარეულოთი, ღია ტერიტორიებით, იქვე კულინარიული მასტერკლასებით. შესაბამისად, არჩევანი ძალიან მაღალი უნდა იყოს. გარდა ამისა, ეს ადგილი იქნება დასასვენებელი, სარელაქსაციო სივრცე, სპა, საცურაო აუზი, გამაჯანსაღებელი ცენტრი, კონფერენც-დარბაზები, თავად ოთახები, რომელსაც ტერასები აქვს, ოთახები, უმეტესობა მათი ლუქსები, ანუ შესაბამისად ეს არის პრემიუმ კლასის სერვისი, პრემიუმ კლასის მომსახურებით და უნდა უმასპინძლოს საქართველოში ჩამოსულ როგორც უმაღლესი რანგის დელეგაციებს, ასევე იმ ტურისტებს, რომელსაც საქართველოში ამ გასტრონომიული მიმართულებით ჩამოდიან. იმათ, ვისაც უნდათ ფუფუნება, უყვართ მაღალი კლასის მომსახურება და ეს შერწყმული ყველაფერი აი იმ ტრადიციულ კულტურულ ქართულ გარემოსთან, რომელიც ჩვენ უნდა იქ დავახვედროთ. ძალიან საინტერესოა თამარ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ესეთ უნიკალურ არქიტექტურაზე, დიზაინზე, როგორც წესი, აი ესეთი მაღალი კლასის ბრენდები, სასტუმროს ბრენდები ძალიან ესეთი მკაცრი სტანდარტებით მუშაობენ. მათ აქვთ აი ესეთი მკაცრი სახელმძღვანელო, რომელიც უნდა დააკმაყოფილო. საინტერესოა აი ეს პროცესი, მათთან კოლაბორაციის პროცესი ამ მიმართულებით, როგორ წარიმართა, ვინ მუშაობს არქიტექტურაზე, დიზაინზე და რა მოთხოვნებს იყენებენ ისინი. არქიტექტურული გუნდით საქართველოს მხრიდანაც ჩართულია იტალიური არქიტექტურული კომპანია მუშაობს თავად შიდა დიზაინზე, ძალიან ცნობილი. თუმცა ჩართულობა კემპინსკის არის პირველივე დღიდან. ისინი არ კარნახობენ დიზაინს, ისინი კარნახობენ სტანდარტს, ისინი კარნახობენ ამოსავალ წერტილებს, ისინი კარნახობენ იმ აუცილებელ მათთვის მისაღებ უსაფრთხოების ნორმებს, ჯანმრთელობის დაცვის ნორმებს, იქ თავაზობენ ზომებს, ყველა იმ სტანდარტს, რომელსაც კემპინსკი თავაზობს. მინდა გითხრათ, რომ ემკვადრატეს რთული სასწავლებელი არ არის. ისედაც ამ ევროპულ სტანდარტზე აშენებს ისედაც. შესაბამისად, ჩვენ მაქსიმალურად თანამშრომლობაში ვართ კემპინსკისთან. ყოველდღიურში მინდა გითხრათ, ეს ყოველდღიურად მუშავდება. აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით სადმე რაიმე თემა რომ არ გამოდის, ესეთი რამე არ ყოფილა. ზუსტად კემპინსკის სტანდარტების მიხედვით დასრულდება ეს სასტუმრო. თამარ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ტურიზმის ესეთ სწრაფ განვითარებას და მზარ ტურისტულ ნაკადებზე, ხშირად ისმის წუხილი იმის შესახებ, რომ მომსახურების სფერო პროპორციულად ვერ მიყვება ამ განვითარებას. ძალიან დიდი პრობლემა ადამიანური რესურსი ამ სფეროში. ამ კუთხით თქვენი გადაწყვეტები როგორია და როგორ ფიქრობთ სტრატეგიულად, როგორ წყვეტთ ამ მიმართულებას? ძალიან კარგი კითხვაა, ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. მართალი რომ გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ თბილისში არ ვითარდებით. თბილისში გვექნება დღეს თქვენ ხაბრძანდებით ჩვენს მიცქელ სასტუმროში, რომელიც არის ეკონომ კლასის სასტუმრო. გავხსნით ერთ წელიწადში უახლოეს ხანში იქნება ველიქიშვილი, რომელიც უკვე მაღალი კლასის სასტუმროა და ამას მოყვება კემპინსკი. საკმაოდ დივერსიფიცირებულია ბრენდების თვალსაზრისითაც და გეოგრაფიული თვალსაზრისით. ნიშა, ყველა სეგმენტი გვინდა მოვიცათ, მაგრამ არა მხოლოდ თბილისში, არამედ რეგიონშიც. როგორც კი ჩვენ რეგიონში გავდივარ და 2019 წელს გუდაური დასრულდება, 2020 წელს მესტიის სასტუმრო შეემატება, ზუგდიდი, თელავი, ახაშენი, ეს ის კუთხეებია, სადაც უკვე დაგეგმილი გვაქვს მუშაობთ გაფართოებაზე, მშენებლობებია დაწყებული პროექტები, ამიტომ ადამიანური რესურსი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომაც როგორც თქვა დავშვი ემკვადრატმა უკვე გააკეთა კონსტრუქტორი, სადაც სამშენებლო კოლეჯი გახსნა ქუთაისში, ასევე გვინდა ზუგდიდში გავაკეთოთ vocational school-ი. ზუსტად იმისთვის, რომ მთელი ეს რეგიონი, რომელიც მოემსახურება მესტია, ზუგდიდს, ქუთაისს გადავამზადოთ, ვასწავლოთ და ვასწავლოთ არა სწავლისთვის, არამედ პირდაპირ დასაქმებისთვის, ანუ ჩვენივე შენობებში დავსწავლოთ. მინდა გითხრათ, რომ 2018-დან 2022-მდე 10 ობიექტი ჩვენი სასტუმრო უნდა გაიხსნას.
საკმაოდ ამბიციური გეგმა, 1000-ზე მეტი ნომერი, 377 მილიონი ლარის ინვესტიციაზეა საუბარი და მინიმუმ 1500 ადამიანის დასაქმებაზე. მინიმუმ და ეს არის სპეციფიურად ჩვენთან კონკრეტულად სასტუმროში დასაქმებული ხალხი. ამას მოყვება თვითონ დივერსიფიცირება დასაქმების ჩვენს ირგვლივ ყველგან. ეს იქნება ლოჯისტიკა, ეს იქნება აგრარული სექტორი, ანუ ყველაფერია ამის ჩაუთვლელად 1500 ადამიანი. სამისად ეს კოლეჯი ზუსტად ის იქნება, რომელიც ამ 1500 ადამიანს მოამზადებს და ამ 1500 ადამიანს დაასაქმებს. ძალიან მნიშვნელოვანია, სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის აი ეს მიმართულება და წარმატებას გისურვებთ. ვფიქრობ, რომ თქვენაირი დიდი მოთამაშეების ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა ამ მიმართულებაში ძალიან აქტუალურია. ბოლო კითხვა, რაც მინდა დაგისვათ, თამარ, თქვენ ძალიან მდიდარი გამოცდილება გაქვთ სასტუმროების განვითარებაში, განსაკუთრებით მაღალი კლასის სასტუმროების მიმართულებით. და საინტერესო იქნებოდა თქვენი რჩევა ტურიზმის განვითარების კუთხით. იმ ფონზე, როდესაც მსოფლიოში არის ტენდენცია, რომ საუბარია ეგრეთ წოდებულ გადაჭარბებულ ტურიზმზე, over tourismზე და ეძიებენ გზებს იმისთვის, რომ ვთქვათ, ეს კულტურული ტურები და სხვა ტიპის ტურები ჩანაცვლდეს უფრო საინტერესო მიმართულებებით, რომელიც ნაკლებად ზიანის მომტანი იქნება ქალაქების არქიტექტურისთვის, ვთქვათ, იგივე მოქალაქეებისთვის. როგორ ხედავთ თქვენ გრძელვადიანად დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო ხედვები გექნებათ ამ კუთხით, ჩვენი ქვეყნის პოზიციონირებას ტურისტული ინდუსტრიის განვითარების კუთხით გრძელვადიან პერსპექტივაში. საქართველო ის ქვეყანაა, რომელსაც სრულიად უნიკალური საშუალება აქვს იყოს სოფლიო ტურისტულ რუკაზე. და აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, ეს აღარ არის უკვე ქალაქების არქიტექტურთან დაკავშირებული, ეს არის გარეთ გასვლა. ჩვენ გვაქვს იმდენი უნიკალური კუთხე, იმდენი რეგიონი, სრულიად თვითმყოფადი, აბსოლუტურად განსხვავებული საკვებით, მუსიკით, ღვინით, კულტურული ძეგლებით, ასევე ბუნებით. სათხილამურო, ზღვის კურორტები, გამაჯანსაღებელი წყლები. ანუ არჩევანი ძალიან დიდია. დივერსიფიცირება, ეს არის მთავარი. და ეს არის სხვადასხვა ბაზარზე გასვლა. ეს არ არის ლიმიტირება საკუთარი თავის მეზობელი, ახლოა და მოდის, არა. ეს არის დივერსიფიცირება უფრო მაღალი რანგის, კიდევ უფრო შორეულ ევროპულ, ამერიკულ ბაზრებზე, სამხრეთ ამერიკა ძალიან მნიშვნელოვანია. და კიდევ ერთ რამეს დავამატებ, თუ ეს გვინდა, ხარისხი უნდა ავწიოთ. სტანდარტი უნდა აიწიოს. ჩვენ რაც ბუნება მოგცა და გვაჩუქა ქვეყანამ, ამას გამოყენება ჭირდება. აუცილებლად ჭირდება ამაში ინვესტირება, როგორც ინფრასტრუქტურის, ასევე ჩვენი ინვესტირება, რომ იქ დახვდეს გამართული მომსახურება, გამართული გზა, გამართული გიდი. სწორ ადგილას წაიყვანოს, ელემენტარულ რამებს ვამბობ, სუფთა მანქანა, ტუალეტი, ეს ყველაფერი თუ არ გავაკეთეთ, მარტო ბუნება ამას ვერ უშავს, ერთხელ ჩამოვა, მადლობელი იქნება, არაჩვენებრივ ღვინოს გასინჯოს, მერე შეიძლება ეს ღვინო თავის ქვეყანაშიც ეძებოს, მაგრამ შენთან უნდა ჩამოვიდეს მეორეჯერ, მესამეჯერ, იმით და ლოიალური გახდეს შენი ქვეყნის და არჩევანი კონდეს. დღეს ჩამოვედი კახეთში, იქით მომავალ ზაფხულს მინდა რომ ზღვაზე გავატარო. ეს შეგიძლია შეუქმნა მხოლოდ და მხოლოდ პროდუქტის დივერსიფიცირებით, ყველა ამ ქართულ ჩვენს ბუნებრივ კულტურულ რესურსებზე დაყრდნობით და რა თქმა უნდა ხარისხის და მომსახურების სტანდარტების გაზრდით. ამ ყველაფრით შეგვიძლია უნიკალური გამოცდილება შეუქმნათ ჩვენს ვიზიტორებს და მათ განმეორებითი ტურების სურვილი გაუჩინოთ, რაც არის ალბათ ეს უნდა იყოს დესტინეიშენი, პრიორიტეტი. კი ბატონო, რომელსაც არაერთხელ ჩამოდიხარ ბევრჯერ. და word of mouth გადასცემს სხვასაც რომ ჩამოვიდეს. ეს უნდა იყოს ეს ტერიტორია, ეს არის ამის ამოცანა, ერთჯერადი ტურიზმი შორს ვერ წაგვიყვანს ნამდვილად. თამარ, ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო მასპინძლობისთვის და საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს კი ვემშვიდობები და ტრადიციულად გონივრულ ინვესტიციას ვუსურვებ უძრავი ქონების სექტორში. მადლობა ლიკას, საინტერესო საუბრისათვის და ტრადიციულად საინტერესო მიმოხილვისათვის. ლიკა ქარდავა პროფეტი ჯორჯიას მმართველი პარტნიორი თამარ გულედან საიმკვდრატის გენერალური დირექტორის მოადგილეს მასპინძლობდა. ამით საქმიანი ეთერს ვასრულებთ. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები და ბედნიერ დღეს გისურვებთ.